ახლა პატარა მიმართვა შსს ეს მაყუჩი არ არის საქართველოს კანონიერი პატენტი არის ჩვენთან რეგისტრირებული ოფიციალურად სამოქალაქო იარაღისთვის განკუთვნილი სექციური ტიპის მუხრუჭ მოდერატორი არის, რომელსაც აწარმოებს ჩვენთან ოფიციალურად და კანონიერად ერთ-ერთი მოქალაქე და კიდის კიდევაც ბორბალოს შემქმნელი. და ანუ ეს რო რამე საჭირო ლიცენზია გააჩნია, რაც თავარი ეს ნივთი ჩემი არის, ამისია. ინახება აგი. ხო, ანუ არა, ჩემთან თუ გინდა მოდით, შეამოწმეთ ის, მაგრამ ტყუილა უბრალოდ დახარჯავთ დროზე. სასამართლოში წასაღები ამბავი ეს არ არის, იმიტომ რომ მუხრუჭი რეალურად არ არის და თქვენვე ამბობთ მაგას და ეს უბრალოდ შესაძლოა. არა, უბრალოდ მუხრუჭია და მაყუჩი არ არის. მაყუჩი არ არის, ხო, მუხრუჭ მოდერატორი არის ოფიციალურად, რა ვიცი. მაგაცივე პატენტში წერია მასე და ხო დაარეგისტრირა სამოქალაქო იარაღებზე. არ არის ეს მაყუჩი. ესე ვერ ვაკეთებ. მონტაჟს დავადებ, ამიტომაც სალამი მეგობრებო. ეთერშია უსახელო გადაცემა არხზე user-userson. ან ეს ნიკნეიმი ან კიდე შევცვლი? user-usersoni არის მართლა? კი. მაგარი არხია. 9:45. user-userson 9:45. კაი დასაწყისი არის არხის. აბა წარმატებებით. წყლით დავლიოთ ამ არხის ადგილზელო. კი. ჩვენი დღევანდელი თემა არა, დაიცადე, მე ვარ შენთან სტუმრად სახში, შენ ხარ ჩემთან სტუმრად არხზე. ამიტომაც ერთმანეთთან სტუმრად არიან. ეთილი იყოს ჩვენი ფეხები. კი. ერთმანეთთან სტუმრად არიან დიმიტრი რუხაძე და მე. კი. და ჩვენი დღევანდელი თემა იქნება ცეცხლსასროლი იარაღის მარაზმატიული რეგულაცია, კონკრეტულად აღებული სფეროში სანადირო ცეცხლსასროლი იარაღი და მოკლულიან თავდაცვის იარაღი. იმათთვის, ვინც არ იცის. აი ეს სიკვდილის ჩარხი 308 კალიბრში. სიკვდილის ჩარხი რატო არის? ნუ. აბა გვერდიდან შეხედე. იყიდება აბსოლუტურად ლეგალურად, მცირე ბიუროკრატიული პროცესის გავლის შემდეგ, როდესაც, რავი რა, 15 კითხვაზე პასუხს გასცემ და ფორმას მიიტან, შეგიძლია წახვიდე სახში დადო. შემდგომ შეგიძლია, რა ვიცი, აიღო 300 ვაზნა, ჩადო საბარგულში, რავი, ჩანთაში კიდე სადმე და წახვიდე რუსთავში, იყიდო ვაშლები, წახვიდე, რავი, გორში, გაყიდო ვაშლები. არ ვიცი გორში ვაშლები რა თქმა უნდა გაყიდო, მაგრამ ჩორტივოზნაით. შემდეგ წახვიდე სასროლეზე, გაისროლ, რავი, 5 მოდი ახლა. თავიდან და ვთქვათ, კაცო, შენ ისე აშუქებ, გეგონება ცუდი არის ეს. ხო, არ არის ცუდი, პირიქით, კარგი არის. კვლელობები ასეთი იარაღით არ ხდება. არ ხდება ჩვენ უნდა ხდება. მაგრამ არა, რომც მოხდეს კაცო ეს არ ნიშნავს. 1000 ერთხელ ხდება, ხო, მე ყველაფერი ხდება, ხო. ანუ მაგას ჩვენ არ ვამბობთ ნამდვილად. ხო. ანუ მასე რომ არის, კაი არის, მაგრამ უკეთესე კიდე მარტივი იქნება თუ იქნა, ხო? თუ გახსოვს მომაკვდინებელი სიმძლავრე ამ ვაზნას რა დისტანციაზე უნარჩუნდება გასროლის მერე? ო. ვიკიპედიაში რომ არ ჩავიხედე, ეფექტური 3 კილომეტრი. ანუ შემთხვევით გასროლილი 3 კილომეტრს ვიღაცას მოკლავს. შემთხვევით გასროლილი შეიძლება იყოს 3 კილომეტრი. ხო, ნუ ეფექტური დისტანცია რა თქმა უნდა მაგაზე. აგრეთვე არსებობს მეორე კატეგორიის იარაღი, მოკლედულიანი თავდაცვის, წარმოადგენენ ჩვენ დღევანდელი პაციენტი. აჰა. კონკრეტულად ეს არის რომელიღაცა იერიხო მგონი 951. აჰა. უსაფრთხოება პირველ რიგში. ხო, ეს არის. რომლიც შემთხვევით ფლეგინგი გაგიკეთე მეულით, მაგრამ ნუ ასეთი კაბურა რო არის, სხვანაირად არ გამოვა. ხო, სორია. აუ, რო რამე მაგაზე ინვენტარი არა. მე ცალკე ჩავწეროთ ვიდეო. აი, მოდი ამას აქ დავდებ. არა, მოდი ესე შევადაროთ რა პროსტა. ზომებში. აჰა, ხო? და აი ეს როგორ თქვა? ხო. აბსოლუტურად ამასთან შედარებით უსაფრთხო, რავი მე, ბუნჯულა, პისტოლეტუკის სახელიდან გადავა არ შეიძლება. ანუ რაჟი იმაზე არ არის საუბარი რომ რავი ატარო ქუჩაში და შემთხვევით მე მაინც ახლა ქართულებს ხოცი გადაგვეკეტება ხოლმე ნახადურთან ღვინოს სვავთ 20 ლიტრიანით რაღაცა და არა რა სამ დავთვრებით დავხოცავთ ერთმანეთს ხო და აი მაგაზეც არ არის საუბარი მაგრამ აი ამით მთელი თბილისის ტირები რომ დაიარო ერთ დღეს არავის არ აქვს პრობლემა აი ამით 4-დან 7 წლამდე არის რომ ეხლა დიმამ გაადგას ფეხი აი ეგ ეზოს გარეთ ხო სადღაც დაჟე ჩაწერილი გაქვს ხო შენი კარიბჭე ხო, არა, პორტალი არის რა. პორტალი არის. ჩემი სახლიდან გლდანის სანატორიუმ 7 წლით. 4-დან 7 წლამდე ხლა ვთქვათ. იქ იცვლება ხოლმე რა ეს. მე ახლა 4 რომ მომცენ არ ამგონია. ესე სასწრაფო სვლა როგორია კამოს. არა, მამედ მომწონს, არც ცუდი აქვს.
ჩაზე პენელსვიც რო აქვს, გავსი არის აქ. ხო, თუ გინდა ახლა მაგაზე შეგვიძლია ცალკე ვიდეო გადავიღოთ მე არა, მაყურებლები თუ გამოჩნდნენ. ხელში კარგად ჯდია, კაი შთაბეჭდილებას თორებს. user-ის ის განხილვა. რევი ჩემი აზრი არ აღზე, ვაიმე, დამწყევლია. ხო. და მარაზბი არის რაში, ანუ აი ამით შეიძლება რავი, განამარტო შენანო. ორი ესეთი კიდე რო ჩაიდო, 900 ვაზნა, მე შემოგიერთდა კიდე 3 ესეთით. შეიძლება ვიაროთ ქალაქში, კი, გარკვეული წესების დასვლით ეს უნდა იყოს სპეციალურ შალითაში, ჩიხოლში, უნდა ეკეთოს ეს ან იყოს დაშლილი. ნუ ან მსგავსი კონსტრუქციის მოწყობილობა, ან მოწყობილობა ასე თქვა, გლეხურად რო ვთქვა, ისეთი რომლის მოხდის გარეშე ამის გამოყენება არ შეიძლება, მაგრამ აი ამაზე 4-დან 7 წლამდე. ჩემი აზრით ეგ არის მარაზმი. შენ რას ფიქრობ ამაზე? მე რას ფიქრობ, კაც პრობლემა იმაში არის, რომ არ შეგვიძლია იგივეს გაკეთება ამ იარაღით და არა იმაში, რომ ამ იარაღით შეგვიძლია. ამ იარაღით შეგვიძლია კაცო და არავინ არაფერს არ ვაშავებთ, ხო? მომენტ ხო მე ცოტა სხვანაირად გამომივიდა, იმიტომ რომ ხო, არა, შენ მე რო ვლაპარაკობ, გულისხმობ, რომ ის ტიპი მონიტორთან როზის მე თავიდანვე მეთანხმება და იცის რას უნდა თქვა. ბიჭო, ხო, ანუ შენ ამბობ ისეთ რაღაცებს, რომ აი მე როგორც ადამიანი, რომელიც გიცნობს, მიხვდება რას გულისხმობ, გაიგე, მაგრამ ვიღაცა თუ ისეთი არის ქუჩიდან ხო ტიპი ეხლა რა არის იფიქრებს რომ ეს ახლა იმას ამბობს კაცო რომ აი ამ იარაღებზე უნდა ესე იგი გავამკაცროთ კანონმდებლობა მაგასა პირიქით კაცო მე იმას ვიძახი ეს კანონმდებლობაც უნდა გალაიცდეს და იმაზე ნუ ხომ თლად ვაფშე და 99 ჩემი ნება რო იყოს ქუჩაში ვივლიდით ორი ესეთით და ერთი ესეთით გადაკიდებული ოფენ ჩერი ერთით რატო მძიმეა ბიჭო აი არათი არ მე კილო ეს არის დატრიო აია შუალედური ვერსია მეც გეყიდა რამე იქ აი 13 შუალედური აი ეს მაგ აი ეს შუალედური შუალედური ბიჭო ანუ ხო ხდები პირველი არის დანა შუალედური ჰევი არის ეს ო ისე დანაც არ შეიძლება არანაირი დანით არ დავდივარ მე აქ გულისხმობ არა მართლა გასა არც ეს არ დამაქვს არც დანა ხო მხოლოდ ამას ასიერნებს ხო მარტო ამით გავდივარ ხოლმე ჩემი აზრით ეს არის დისკრიმინაცია პისტოლეტების მე როგორც ტრანს პისტოლეტი ვიძახი რომ ნუ ვართ ძალიან ესეთი ჰარასმენტის ქვეშ ჰარასმენტის დროს მნიშვნელობა არ ვიცი ამიტომაც მოდი ვთქვა ჰარასმენტის ქვეშ ოპრესიული რეჟიმი არის საერთოდ რა ძალიან და ჩვენი პისტოლეტ სექსუალების უფლებები აშკარად ირღვევა ხო აჰა ხო და ასეთ პროგრესიულ დროს ცხოვრობთ. მე მგონი მიუღებელი არის ასეთი რამე. ახლა შენ პისტოლეტ სექსუალებიან არაჩვენე და რა ტიფოშნიკები შემოგვივარდნენ. ხო, რო რამე მაიტი შავიდა კაცო უკან. დააბრუნე უკან. გამზადებული კონდეს. შეიძლება შემოგვივარდნენ კაცო. აჰა. მაინც მოულოდნელი იქნება ყურადღებას ამაზე გადაიტანენ და შენ აქედან გაუძრო უსეთ აქედან. გავაგრძელოთ, რაზე ვამბობთ? ხო და ნუ აშკარად არის საჭირო ცვლილებები რა, ოღონდ ცვლილებები როგორ ეხლა? გარკვეული ცვლილებები იყო შეტანილი შარშანწი მგონი 23-ში. რაზე? როდესაც დაიშვა მოკლელულიანის ტირში გადატანა სპეციალურ ნებართვის საფუძველზე. კი, პროგრამული შენი სუპერ გამოცდილება ამისი. ხო, ნუ მოკლედ, ესე იგი შედიხართ აპლიკაციაზე sa.go.g ლინკი აღწერაშია. ხო, იქნება? ჩამიგდე და რამის ვიზო. ხო და ესე იგი გომელაურის აპლიკაციაში შევდივართ, ვქნით პროფილს თუ არ გვაქვს მანამდე. და იქ არის უზარმაზარი სია ლიცენზირებული ტირების. ორიდან შედგება უზარმაზარი სია. დიანა და დიანა ოღონდ პლუსით რა. ხო და ერთ-ერთს ესე იგი ამ ორიდან ვირჩევთ, რომელიც ჩვენ უფრო გვაწყობს. და ან პეკინზე პროფკაში გაიჭედები, ან გუდვილის წინ. არა იქ კაცო მომსახურების აგენტოში ყველაფერი იციან, კაცო, სად გაიჭედებისა, სად არა. საკმარის დროს მოგცემენ. მან იდიოტები კი არ არიან, შენ რას ფიქრობ? ხო და ბოდიში. ეს მაგათ უნდა მოუხადო ბოდიში, ხო? ნუ ოკეი. აქ ახლოსია კაცო გადავაუსებ. ქავთარად. ხო და ესე იგი შეგაქვთ მან ეს ფორმა შეავსებთ აირჩევთ თქვენ იარაღს. მანდ უკვე ყველაფერი მოცემული იქნება, იმიტომ რომ ბაზაში ყველა იარაღი აქვთ. ნუ კაია ეს მომენტი. დიჯიტალიზაცია ტექნოლოგიები. რა არის, კაი, იარაღების ბაზა რო აქვს სახელმწიფოს?
არა, ეგ მომენტი ცუდია, ბაზა თუ აქვს და შეტანილია, მაშინ აი ანუ მაგ ბაზაში ყველაფერი, ანუ ვიღაცას რომ მოუნდეს, ესე იგი, ჩვენი შეტევა და რაღაცა, ანუ პროსტა ბაზას გატეხავენ, ყველას მისამართი აქვს. მაგრამ კაი, მაგაზე არ დავიწყოთ ახლა. თორე ცუდი სტარტი იქნება შენი არხი. იტყვენ ეს იარაღს გიგზავნოსო რაღაც კომუნისტია. არა, იქ უკვე კაცო 80% უკვე ფიქრობს ეს შიზოფრენიკები არიან. აი, 20% ხო დარჩებოდა. ხო და? არა, 20% ის ორი ტიპი ჩვენ როგორ ცნობენ. კიდე ორი სუსის აგენტი ხო იქნება. ხო და მოკლედ ძალიან გადავდივართ. ესე იგი, შეავსებთ ფორმას, აირჩევთ თქვენს იარაღს. რატომღაც გეკითხებიან, თქვენი ვაზნები მიგაქვთ თუ არა? ანუ რა ვითომ რამე მნიშვნელობა ქონდეს, ანუ მაგას რატო გეკითხებიან, საერთოდ ვერ ხვდები. მაგრამ კაი, დიანაში რო რამე ის ანუ ნებისმიერ შემთხვევაში მაგათი ვაზნების ყიდვა მოგიწევთ. ვაზნები იყიდება. იყიდება ხო, პროსტა აწეულ ფასად, მაგრამ ხო. ნუ რა თქმა უნდა, მეც ავწევდი მაგათ ადგილზე რო ყოფილიყავი კაცო. მოკლედ და ელოდებით, რაც მთავარია, 3 სამუშაო დღე. ანუ დაიცა აქ სტოპ. ვთქვათ, მუშაობ რამე ისეთი გრაფიკით, როცა არ იცი მეორე დღე სამსახურში იქნები თუ საათ და გინდა ტირში გასვლა. ხო. ანუ როგორც მე. კი. ანუ მე უნდა მყავდეს ერთი მკითხავი სადმე გრაკალში, უნდა მიუწერო ხოლმე, იმან უნდა იმკითხავოს, რომ აი 3 დღეში სად ვიქნები. ხო. და მერე უნდა შევიდე აპლიკაციაში. შევავსო ეს ყოლა და 3 დღით ადრე უნდა შევატყობინო სახელმწიფოს, რომ მე მივდივარ ტირში. 3 სამუშაო დღით. 3 სამუშაო დღით ადრე. ძალიან მნიშვნელოვანია შეგიშალ. ყველაზე საინტერესო ამ სიტუაციაში არის, რომ აი მსგავსი ზარბაზანი რომ მიიტანო ტირში, ნუ იდეაში არ შეგიშვებენ, მე ტყვის დამჭერს გავუპუჭებ, მაგრამ კაი ტყვის დამჭერი რო ქონდეთ, არაფერი პრობლემა არ არის. ხვალე დიმას დილით რომ მოეპრიანოს რამე 15 მეტრზე 300 მეტრიდან გასროლა რამის იყოს ვუფორ. უპრობლემო ჩაიდებ წავა. ნავი გაისვრის, იქ მე რემონტის გაკეთება დაჭირდებათ, მაგრამ ნუ კანონს დავუხსნით. რავი. კანონის იმას რა ქვია. თუ კანონმდებლობის მხრიდან პრეტენზია არანაირი არ იქნება. არც უნდა იყოს. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამაზეც არ უნდა იყოს. ამაზეც არ უნდა იყოს. მაგას ვამბობთ ისევ და ისევ, რომ დავაზუსტოთ. ანუ ამის გამკაცრება არ გვინდა. ხო, ამის ლიბერალიზაცია გვინდა, ხო, კარგი გაგებით, იმ გაგებით არა ახლა. ნიუ-იორკის სტაილ ლიბერალიზაცია. ეგ ლიბერალიზაცია არ არის, ეგ ეგ უკუ ლიბერალიზაცია არის. ანუ ნუ ცოტა ლეფტი ეგ ლეფტი ლიბერალი არის, ხო? გვეშლება. რეალურად ანუ რის გაკეთება შეიძლება რა ახლა უმეტესობას ეს ესმის და ალბათ Facebook-ში, Facebook-ისავე საქართველოში გამოჩენის დღიდან, რაც იერარქისტულ ჯგუფებში ამაზე მიდის დისკუსია და ძროა იყო ალბათ 15 წლის განმავლობაში პირველი შაშანწი. როცა ტირამდე მიტანის უფლება მოგცეს, იქამდე კიდე რაღაც პროცესები იყო. ძროა არ იყო. მოდი ვთქვათ პირდაპირ, ძროა არ იყო, ანუ იცი რა არის, უფრო ერთი ნაბიჯი წინ იყო, ორი უკან, იმიტომ რომ იმავე კანონმდებლობა შეიტანეს ასეთი პუნქტი, რომ თუ ესე იგი პოლიციას მოუნდა შენი იარაღის შემოწმება, როგორ ინახავ და თუ გაქვს ადგილი, მოკლედ რა. ნებისმიერ დროს შეუძლია მოსვლა. ნებისმიერ დროს 4-ჯერ წელიწადში თუ ერთხელ წელიწადში. მე მგონი 4-ჯერ შემოსავაზეს თავიდან, ვინც იყო მაგ განხილვებზე და მე შესაძლოა თქვა არა 4-ჯერ რა გვინდა, ერთხელ იყოს, ერთხელ მოვალთ, რა თუ მოგვინდა. რავი, ჩემთან მაგალითად ჯერჯერობით არ ნდომებიათ, მაგრამ შეიძლება შენი არ მოკლედ, ანუ ნაბიჯი წინ არ გადადგმულა რეალურად. ანუ ფაქტობრივად ეგ არის აბსოლუტურ სიაფანდი, იმიტომ რომ 30 ლარს შენი ხდი იმაში რომ 3 დღე ელოდო რომ გომელაურმა გითხრას, კაი ძია, მიდი აბა შენიცი. გაისროლე შენი ის მან ორმაგ ფასად ნაყიდი ვაზნები და წარმატებები რა. და და პლუს კიდევ დამატებითი უფლებები დავკარგეთ მოქალაქეებმა. ნებისმიერ დროს პოლიციის სამშობლოს აქვს უფლება ჩვენთან მოვიდეს და აი შენი იარაღი დავაი მანახეო. ისე უცებ მაინტერესებს ამის აღსრულება ოდესმე მომხდარა იმ მომენტიდან. იმ მომენტიდან ვინმესთან მისულან შესამოწმებლად, იმიტომ რომ ბიჭო, ანუ ხო, ალბათ, რავი, პოლიტიკური მიზნით მივიდოდნენ ვიღაცებს აქციების დროს. სავარაუდოდ. ანუ ფაქტობრივი მასალა არ, მაგრამ ვარაუდობ, რომ სავარაუდოდ ჩვენს ასე ვთქვათ, იარაღისტულ წრეებში საკმაოდ ვიწრო წრეებია და რაღაც ნიუსები არის ხოლმე ფართო ცნობილი ამ ვიწრო წრეებში და არ ყოფილა აი. არა, ჩვენთან არ მოვიდოდნენ ჯერ კაცო. ჩვენთან არ ვიძახეს ზოგადად. ვინც პოლიტიკოსი არის და იარაღი აქვს ერთდროულად, მაგასთან მივიდოდნენ.
მაგრამ პრინციპში იარაღიც არ ჭირდებათ, რომ ორდერს ნებისმიერ შემთხვევაში აიღებენ. ნუ მოკლედ რა, რო რამე ესე იგი ამგვარი პოლიტიკური იარაღიც ესეთი ფიჩა არსებობს რა, რომ შეიძლება მოვიდეს შეამოწმონ. შეამოწმონ, ხო, ანუ სასამართლოს განკარგულებას აღარ დაჭირდებათ, უბრალოდ გაიმართოს საქმე. ამაში არის გარკვეული, ასე ვთქვათ, ახსნა ამისი, რომ იქ გახსოვს შენ რო ახსენე შეხვედრა და ასე შემდეგ, იქ იყო ესეთი ახსენებ ისტორია, რომ რა ტიპი ყიდულობდა პისტოლეტებს, მე ვითომ კარგავდა, გაფორმებული ედო და 25 გლოკი იყიდა, მე აფხაზეთში გაყიდა და მე არ მიხსენები ეგეც. ეგ ვიღაც სხვა მახსენა. ვითომ იქ მოკლედ იმ საუბარში ახსენეს, ხო. ხო, ნუ ნებისმიერ შემთხვევაში გამართლება ეგ არ არის, რა თქმა უნდა. სხვა ვიღაც ტიპი თუ მაგას აკეთებს, ჩვეულებრივ რიგითი მოგალაკე რატო უნდა დაისაჯოს მაგის გამო. იდეაში თუ 25 გლოკი დაკარგა და ჯერ 25 გლოკი იყიდა ერთნაირი და სახში შეალაგა და მე რანაირად დაკარგა თან დავკარგიო განა მომპარესო. უკვე კითხვის ნიშანი მაჩნდება. ხო და საჭირო ცვლილებები ამის მიღწევა, რას ფიქრობ, შესაძლებელია? ბიჭო, მომისინე ჩვენთან? ეხლა ამერიკის შეერთებულ შტატებში ახლა მე ჩემი აზრები თუ დავიწყე საქართველოს კანონმდებლობაზე და რისი მიღწევა შეგვიძლია გეუბნები, ანუ ერთი გამომწერიც არ გეყოლებ. მე მეორე აკაუნტიდან კაცო. არა, კაი, მოდი ასე ვთქვა. შეიძლება? კი, შესაძლებელი არის. მოხდება თუ არა? რავი, მე პირადად, ჩვენი საზოგადოებიდან გამომდინარე, მე პირადად მაგის იმედად არ ვიქნებოდი. ძალიან რო არ განვავრცო რა. ოკეი, შენი აზრია, რავი, ჩემი აზრი არის, ხო. თუ რაიმის მიღწევა გვინდა, ერთ-ერთი ესეთი ინსტრუმენტი, რომელსაც ხშირად ვიყენებთ ხოლმე, მაგრამ ეგ არ არის საკმარისი, მაგრამ კარგი არის. ეს ხმაური ინტერნეტში, რეალურად ცოტა წუწუნს გავს ხოლმე ინტერნეტში. მაგრამ ამაზე მინიმუმ საუბარი და საკუთარი აზრის დაფიქსირება ეხლა. ჩვენ ვაფიქსირებთ, ვზივართ და იდეაში მაგისტრის ვზივართ. აი, ჩვენ ვიზივართ, ამას მე გავიგებთ. ბიჭო, კი არ ვიცოდი მაგისტრის თუ ჯდებოდია. წახუდეთ ხო სკოცი დავაშევთ. აი, არა. ხო. და ჯავით, პირველ რიგში ჩემი აზრით არის, აზრის დაფიქსირება. იდეაში იმდენჯერ არის უკვე დაფიქსირებული ყველა მიცის. ხო. და შემდეგ უკვე კოოპერაციის აზრი აქვს. რას ფიქრობ? კოოპერაციას აზრი სულ აქვს. თუ ქმედებაზე არის საუბარი და არა უაზრობაზე. ხო და, მოდი ეხლა ცოტა ღრმა იმებში რო არ წავიდეთ. კონტრარგუმენტები არის რამე შენი აზრით. რო ვთქვათ, კი ბატონო, ძმაო, ეს რაღაცა იყოს და მაგის არ შეიძლება. ეს მოკლებული ენც იმიტომ რომ და რა. ბიჭო, ანუ იცი რა არის, ჩვენგან იმის მოლოდინი რომ კონტრარგუმენტებს წარმოადგენთ, ცოტა კარგი, მე როგორც ადამიანმა რომელსაც გამოვიკვლიე თავის დროზე ეს კონტრარგუმენტები ვიღაც BMW-შნიკებისგან ინტერნეტში, მე ახლა გავხდები BMW-შნიკი. თინია დეიდა და ხიპიანი მოკეიფე ვატოვიძია და შენ იქნები დიმა რუხაძე, всё. არა, 20%-ის 50-ის დავკარა. 10% დავჭერდა სამუშაო. ეხლა ზოგ იარაღის კონტენტი ტოქსიკურია თავიდანვე და აი, ჩვენიანები ხო დარჩნენ. აჰა. ხო და. იმედია. ხო ნახე აი, შენ გინდა ეს პისტოლეტი ტიში წახვიდა და აი ძმაო, ეხლა. რატომაც გონი რომ ეს ლაპარაკობენ. ეხლა მაგას რომ მიტანი გაის სხვანაირი აზრები გექნება და რომ გადაგეკეტოს ბრატ რომ მე რო ჩვენ ღვინოსავს ვართ ჩვენ ქვეყანაში და და მოკლედ არ შეიძლება რა და დაახლოებით ამ კომენტარების ეხლა ტექსტი ერთ-ერთში მომყევი ხო კაროჩე დავთრები და დავხოცავ არა დავხოც არა მაგრამ ეს სხვანაირი ქვეყანა ვართ და ისეთი ამბავია რა და რას ფიქრობ ამაზე არა მე ვფიქრობ რომ ბულშიტია შენი აზრი მაინტერესებს ბიჭო რეალურად ყველა ხო ხდება რომ ბულშიტი არის ხო? ანუ ყველა ხდება ისეთი პრობლემები შევაწევენ ეგ სიაფანდი არის კაცო მაგას ერთადერთი ადამიანი ვინც შეიძლება მასეთი რამე დაიჯეროს არის კაი ორი შეიძლება იყოს პირველი გონება სუსტი მეორე ავადმყოფი ხო რავი ანუ ადეკვატური ადამიანი ახლა იმას არ დაიჯერებს რომ ესე იგი მოსახლეობის 99 თუ 100%
იმის რისკის ქვეშ არის, რომ დათვრება და თუ იარაღი ქონდა ფლობაში, აიღებს და გარშემომყოფებს დახოცავს იმის გამო, რომ დათვრა. ანუ ჩვენ რეალურად რუსეთის იმპერიამდე არანაირი კანონმდებლობა ხო არ და აფექტის გომარეობაში აღმოჩნდები. ხო, ნუ რა ნიშნობა, იგივე არის უბრალოდ შელამაზებული ვარიანტი. ანუ ჩვენ კანონმდებლობით აკრძალული იარაღის ტარება არ ქონია, სანამ არ მოვიდოდა რუსეთის იმპერია, ხო? იქამდე მგონი იყო ვიღაცა ჯანდაბის შემოსევების დროს 1-2 მაგრამ იმეს დაუტირა. აი, საერთო ჯამში ხო არ იყო. ხო, საერთო ჯამში. ანუ ვიღაცა ჯანდაბა რომ მოდიოდა და რაღაცნაირად ხო ვარსებობთ. მაგრამ საკურველი არის რო ვარსებობთ. აქ შეცდომარი დაშვებული რუსეთის იმპერიაზე, იმიტომ რომ რუსეთის იმპერიაში იარაღი იყო ლეგალური. მერე გაამკაცრეს კაც. პირველი რუსული რევოლუციის დროს 1985 არა 85 კაც 1905 წელს. პირველი რუსული რევოლუციის დროს მაშინ царს დაეწყო ჟიმჟიმი რომ ლენინიო პადვალში ჩამიყვას და დამხრეტავსო. რაღაცები მოიწეს ის იარაღის ეს დაუჭირეს, დაუჭირეს, მაგრამ იმ პადვალში მაინც აღმოჩნდა და ნუ აღმოჩნდა რომ ტყუილად არის ხო. არ უშველა? ზიმნის დვარეცის დაცვა უნდა გაემაგრებინა ჩემი ასით. ხო, ნუ ახლა მე მაგაში კონკრეტულ თარიღებში არ ვარ ჩაძირული, მაგრამ რუსეთის იმპერიის დროს ხო დაიწყო ეგ ამბავი. ბოლოში, რუსეთის იმპერიის მიწროულ სოვეტიზაციის დასაწყისში. ხო, хорошо. მე იყო. მანამდე რაღაცნაირად ხო მივახციეთ. ერთმანეთი არ დავხოცეთ. ო, კიდევ ერთ მაგას ვესაუბრებოდი. ელაპარაკებოდა ვიღაც ისტორიკოს რა, აი არქეოლოგია, მუზეუმი აქვს და რაღაც. მოკლედ, ესე იგი, ყველა ანუ ნამარხი და რაღაც ისტორიული რაც არის რა, აი ჩვენთან ესე იგი რაღაც მეომარის ნამარხი თუ იპოვეს ძველი რაღაც 5 საუკუნის, 10 საუკუნის, ყველგან არის ეს ღვინის ქვევრი რა. გადაობა რაში არის. ანუ კაცი გაგიჟდა რა, ასეთ რაღაცას ამბობს. ასე ძველი ქართველი არ მინახავს ისეთი რომ ღვინის ქვევრი არ ქონოდა გვერდითო რა, დამარხული. ბიჭო, ანუ რაღაცნაირად მაინც ესე იგი ვარსებობთ, ხო, იმ ღვინის მიუხედავად. მაგრამ იარაღი პაходу ქონდა. მინიმუმ ყოველმე. ანუ ეგ არგუმენტი ხო იშლება. შეიძლება იარაღა თქვა რომ აი ხლა ძმაო ხმალი თავაც ქონდა. კი, ძვირი იყო და იმიტომ. ეხლა რამე მე-7 საუკუნეში არ გინდა ხმალი იყო. ის არის ხო არსებობდა კაცო. თუ ახლა დისტანციაზე წავიდა ამბავი, იარაღი არის. ნუ გლეხკაც რაღაცა ექნება, ნაჯახი ექნებოდა, რამე ინსტრუმენტი, მყარი, მეტალის რაღაცა, რითიც შეიძლება ვიღაცას, ასე ვთქვათ, ნულზე დაიყვანო მისი არსებობა. და ღვინოც ჰქონდა, რატოც არის. ანუ არ ამოუწყდით რა საუკუნეების განმავლობაში. მაგრამ არის არგუმენტი, რომ მაშინ სხვა საზოგადოება იყო. ნუ იძახიან მეცნიერები, რომ Homo sapiens დიდად არ შეცვლილა საუკუნეების განმავლობაში. მოიცადე, სხვა საზოგადოება რო იყო, ეგ არგუმენტი რას ეყრდნობა, რომ ესე იგი შუა საუკუნეებში უფრო ცივილური საზოგადოება იყო, ვიდრე ახლა? შეიძლება შუა საუკუნეების საქართველოსზე დისკრიმინაციაზე გადავე. აი კიდევ კაი დანაარმა გაგიხსნიდი, მადლობა შენს. დისკრიმინაციას მივაწაკი უცბად. ხო, ანუ წლები ვიცხოვრეთ, საუკუნეები, 1000 წლები, რავი, რაც ვარსებობთ მილენიუმები. არა, ეჭვი მაქვს, გოდი როგორც კი გავჩდით. ზეზოა და მზია მოიგონდეს, რავი, ვაზის თარგვა. ხო. და იმ მომენტიდან მოდის ღვინო. მე ეჭვი მაქვს, არის დამტკიცებული არის თუ არ ვიცი. სადღაც იმ მომენტში რავი, ადამიანმა ქვა იყო და მეორე ტიპი ჩარტყა თავში. ოღონდ ეგ იყო სადაც აფრიკაში. აფრიკაში იყო რა. ანკიანერა. ხო. ამიტომაც საქმე იმაში არის, რომ ვიღაცის თავში ქვის ჩარტყმა იმასთან არის დაკავშირებული, აქვს თუ არა ადამიანს 15 და არ არის იმასთან დაკავშირებული, აქვს თუ არა ადამიანს ღვინო. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში რამდენი იარაღის ფლობელი არის საქართველოში? სამოქალაქო გზით ვინც გაიარა რეგისტრაციაში? ფლობელი უცნობი არის, არ გვეუბნება სამინისტრო. ზუსტად არ ვიცით, მაგრამ უარს აცხადებენ და მოდი ესე ვთქვათ. 300,000 იარაღი ხო არის? 320. სამოქალაქო იარაღი, ცეცხლსასროლი. პოტენციალურად მე ახლა ვარ 2 იარაღის ფლობელი, პოტენციალურად ამ წელს გავხდები მე-3 იარაღის ფლობელი. ღმერთმა. მოდი ჩავთვალოთ, რომ შენს გახდები მე-3 იარაღის ფლობელი. და დავთვალოთ, რომ 100,000 ადამიანს აქვს ცეცხლსასროლი იარაღი, ანუ სამოქალაქო ბრუნვაში გატარებული და მიღებული ჩერეს მომსახურების სააგენტო. ანუ 100,000 ადამიანს აქვს იარაღი. იქიდან რამდენი დათვრა და დახოცა ერთმანეთი? ყველამ.
ყველამ. ეს 300,000 იარაღი, კაცო, მე მკვიდრეობით არის მიღება. ის ძველი პარ ყველა დაიფრიდა. გადარჩენილები იღებენ. ანუ ყოველი თაობა თრება ხოცავს და შემდეგ თაობას აძლევს. ნუ ხო, просто მკვლელობების რაოდენობა გვაქვს უფრო ნაკლები ვიდრე მანქანით მოკლული ადამიანები. პროცენტულად რა 100,000 სულ მოსახლეზე რა ვიყოთ მკვლელობების რაოდენობა ჩვენთან არის უფრო ნაკლები ვიდრე სომხეთში. სადაც ჩვენ მეზობელ ქვეყანაში, სადაც ვავენ, ქანი აქ არ მეანც კი რაღაცები. და იმ ქვეყანაში არის მეტი მკვლელობა და ნაკლები იარაღი. ნუ ლეგალური. ახლა არალეგალური ზოგადად კავკასიაში ისეთი კონფლიქტის ზონა არის, რომ არალეგალური ჩვენთანაც ბლომად არის. ძალიან ცხელი კონფლიქტის ზონა არის, რომ მაგას ვერ დავითვლით. ხო. ლეგალური იარაღი ჩვენთან მეტია, მაგრამ მკვლელობები ნაკლებია. არ მგონი ამასთან პირდაპირ კავშირში იყოს, მაგრამ რაღაცა ასობი გიჟები არა ვართ, ხო? ანუ ჩვენზე გიჟები არსებობენ. ხო. მოკლედ რეალურად სად მივედით? იარაღი ლეგალურია, გვაქვს, რავი, კადრშიც იყო, ერთმანეთს არ ხოცავთ. ექსპერიმენტები ემიგრანტებმა ამერიკაში ჩაატარეს, იქ იარაღით დალიეს, ხო, ერთმანეთი არ დახოცეს, მაგრამ შეიძლება, როდესაც იქ კენედის სახელობის აეროპორტში ჩდები, აცრას გიკეთებენ და ქართველობას კარგავ. ბიჭო, ხო. ხო, შეიძლება, არ ვიცით. ვაქცინები უკვე ცალკე თემაა. ხო, ნამყოფები არ ვართ, არ ვიცით, ხო. ხო. ჩავიდეთ, გავტესტოთ კაცო. აჰა. ხო და რადგან ასეთი სიტუაცია არის, უცებ ხვალე რო აი შეიცვალოს კანონმდებლობა და დაიშვას როგორც გრძელულიანი იარაღი, ისე ამ იარაღის ტირში გადატანა. აი კაკრას ამაზე მინდოდა საუბარი. გრძელულიანი იარაღი? არ რა დაიწვას. მოკლელულიანი დაიშვას გულისხმობ. როგორც გრძელულიანი იარაღის გადატანა, აგრეთვე მოკლელულიანი იარაღის გადატანა. გათანაბრდეს მაგ საკითხში ეს ორი იარაღის კატეგორია. ფორმატი ნუ ძალიან მარტივია, უკვე კანონმდებლობა ამისთვის მზად არის. ჩვენთან როგორ არის ხო? უნდა იყოს იარაღი შალითაში, ან დაშლილი არასრულდაშლაზე, ან კლიტით, ხო? მოკლელულიან იარაღთან მიმართებაში შეიძლება კონკრეტული ამ იარაღის გადატანის რეგლამენტი შექმნა. ანუ кейსში არასრული დაშლით და კლიტით, მაგალითად. რატო ესე? არგუმენტი იქნება, რომ ეს არის მოკლე იარაღი, იმას ადვილად დამალავ, კომპაქტური არის. და გადაეკეტება, დათვრება, გააზრობს და ასე შემდეგ. პლუს ეს არ არის პლუს იარაღის ტარებაზე რო არ წავიდე საქმე, ეს იყოს, რავი, იარაღის გადატანა ვთქვა. ხო, გადატანა, ტარება არ არის აქ. და კონკრეტული რეგლამენტით, ანუ ამ რეგლამენტის დარღვევის შემთხვევაში ვთქვა, кейსში გედო კლიტეიდო, ნახე რო დაშლილი იყო, მაგრამ ვთქვა დამუხტული მჭიდები იმავე кейსში გედო, ეს არის რეგლამენტის დარღვევა და რავი, ჯარიმა, ვთქვა. თუ ეგ რეგლამენტი დარღვევა რანაირად. ამაზე მაგალითად არ არის. იმაზე უფრო მკაცრი რეგლამენტიო იყოს იმ ამბავში ვიძახი და რატო? მოიცადეთ, მაგას ჩვენ ვითხოვთ? არა, მაგას ჩვენ არ ვითხოვთ. ეს არის შემოთავაზება ტიპებისთვის, რომლებიც თავის სეკრეტარშას ავალებენ კანონის დაწერას და მერე სეკრეტარშა გვიწევს ამ იარაღის კანონმდებლობას. კიდევ თქვი გომელაური. ბიჭო, არ წერზექტივი აშკარად, მაგ კანონმდებლობას. მოიცადეთ, ვერ გავიგე. სეკრეტარშა ამ ქვეყანაში რაც ვინ ავალებს? ნახე, ვინ ავალებს, არ ვიცი, მაგრამ წერს სეკრეტარშა. სეკრეტარშა არ არის კომპეტენტური იარაღი. ვისაც მოუნდება ის ავალებს, კაროჩე. ხო. თქვათ ასე. ხო. აირსოფტის იარაღში, რადგან არის დაშვებული მხოლოდ ელექტრომექანიკური იარაღი და CO2 და გრინგაზე არ არის დაშვებული. არა, ეს მატური არის, კაცო, მაგიცი. ხო და სეკრეტარშა წერს მეთქი მაგას. მაგით არ არის დაშვებული. თუ გაქვთ კითხვები, საიდან შეიძლება ეს ტიპილი კანონები, კითხვები მდივარ სეკრეტარში თან. პრეს-ცენტრს მიმართეთ. მიწერონ სეკრეტარშას პასუხს გეტყვით. ხო. ხო, და ამიტომაც ეს არის ინსტრუქცია სეკრეტარშისთვის, თორე მე რო წერდე კანონმდებლობას, ისა რა, მეორე ჩასწორება კი არა, რავი. მეორე ჩასწორება იქნებოდა რამე. კონსტიტუციაში კი არა, კონსტიტუცია მაგ სიტყვები დაიწყება. იარაღის ტარება ლეგალურია. ბიჭო, იცი, ჩვენ ამ ახლა მივხვდი რა, ჩვენ ამ თემებზე თუ გავაგრძელეთ საუბარი შენ ვიდეოებში, მე მგონი მალე Red Bull და წყალს თქვა რაღაცა ჩავხარած. საინტერესოა, აი, გავაგრძელოთ კაცო, სეკრეტარშას ესე იგი ასეთ რაღაცას ვთავაზობთ, ხო?
ხო, თავაზობთ. დაწერო ახალი კანონი, რომელშიც გათანაბრდება მოკლელულიანი და დამიზნული არის იმაზე, რომ მაგათივე კონტრარგუმენტები დავაკმაყოფილოთ. კი, არ იქნება ეს არის სწრაფწდომაში. არ შეიძლება მისი გამოყენება დაუყოვნებლივ, ანუ რაღაც გააძროს სიდენის ქვეშ და ნამდვილად სიდენის ქვეშ და მაშინ გააძროს кейსი გახსნას, მოხსნას კლითი, ააწყოს პისტოლეტი, დამუხტოს მჭიდები, დატენოს, წავა უკვე ის ტიპის მოკლასას აპირებ და ხო და აქ მთავარი არ გამოგჩეს კაცო. შსს ხდომებზე რომ ამბობდნენ. ბერსეტკა ჩანთაში кейსი, გლოკის кейსი არ ეტევა და ეხლა გაზომილია. ჩაატევენ კაცო. ხო, ანუ სკაი იდოს ბარსეტკა ჩანთაში, ბარსეტკიდან ანეკდოტი როა იმ ბაბოზე რაღაცა, ხუთი რაღაცა რო გახსნა, რომ ფული ამოიღო და ხუთი რაღაცა დაკეტა. იგივე არის აქ, გახსნა ბარსეტკა, მოიღო кейსი და მოიღო პისტოლეტი, ააწყო პისტოლეტი, მოხსნა კლიტი, მოხსნა მეორე კლიტი, დამუხტა მჭიდები. თუ რომელიმე აქედან არის დარღვეული, ჯარიმა, ან ესეთი გარდამავალი მომენტი იქნება, როცა ჩაეთვლება ტარებაში და ტარებაზე არის 4-დან 7 წლამდე. ოღონდ მან კიდე იქნება დამატებითი შესწორებების შესატანი იმ ამბავში, რომ ტარებას 10. იმიტომ რომ თქვა ახლა ნორიოზე ამას რო ამოიღებ, ეგ უკვე ტარებაა. ანუ кейსი ატარეო და თუ кейსიდან ანუ სახლიდან გატანაზე ხო იყო, რა ქვია, ციხე, ახლა кейსიდან ამოღებაზე იქნება ციხე. ამიტომაც ალბათ რამე ჩანაწერი იქნება საჭიროსაც აღწერილი დაახლოებით ის როგორც ცივი არაღზე ოღონდ მეტი დაფიქრებით და რა ვიცი სეკრეტარშას არ დააწერინოთ. თორე დღემდე გაუგებარი არის როგორ შეიძლება იმ ცივი არაღის გადატანა. რომ თქვა დასახლებულ პუნქტში და რავი მის ირგვლივ 500 მეტრის რავი მანძილზე შეიძლება მხოლოდ გადატანა და ტარება უკვე ამას როცა გაცდები. არ ამგონია ვინმეს პრობლემა შექმნას იმაზე, რომ თუ რაღაცა ღობე ტყე დადიხარ რაღაცა ჯანდაბებში, თან იქონიო პისტოლეტი. წესით, რავი, ძალიან ადეკვატური ფორმა არის ესე პისტოლეტის ტარების. თუ ეწინააღმდეგებით ქალაქში არაგეცია რუსს, მე არ ვეწინააღმდეგები, მაგრამ ვიღაცა თუ ეწინააღმდეგება, ტყე ბოდიას პისტოლეტის ხო არ ეწინააღმდეგებით, ანუ პოტენციალური ბრაკონიერი, რავი, ალბათ ვერ იქნები. პისტოლეტის ბრაკონიერობა ძალიან ხო, არა, ეგ უკვე ისე გონება ჩლუნგებზე მიდის საუბარი. არა, პისტოლეტის ბრაკონიერობა. თუ ტყე ბოდიელე პრინციპში შეგიძლია ამით, რატო არ შეიძლება იმით? ანუ თუ ივლი იმით ნაკლები კითხვა გაჩნდება შენთან, იმიტომ რომ ნუ ამით რამე ტახების მოკლას ხო არ აპირებთ ახლა. გულებით არ მოგდია ტახი მოკლა. ხო და რა გინდა იარაღი? ნუ, ოკეი, ვარჯიში რა გვინდა, რა ყველაფრისთვის. თავდაცვის მოკლეულიანი იარაღი თუ გაქვს, მისი გამოყენება უნდა იცოდე. კი. მინიმუმ გახსოვდეს, მცველი აქვს თუ არა შენ პისტოლეტს და როგორ მოხსნა. ან დააყენო მასზე. მეორე, ნუ სპორტი ხდება ახლა პოპულარული, პრაქტიკული სროლა ასე შემდეგ. პისტოლეტის კატეგორიები ტრიგანი ასე შემდეგ. ჭირდება ხალხს. ჩვენი ინტერესების გარეთ არის. მონადირეებს შეიძლება გამოადგეთ. როგორც ასე თქვა, ქართულად როგორ არის რა, კონტროლკას რო უკეთებენ დაჭრილს ყოველს. არუჟ დაბორა არის რუსულად. კაროჩე კონტროლის დაჭრილი ტახისთვის კონტროლკის გასაკეთებელი არის. ანუ ამით მოინადირე და ამით კონტროლკა დაადე. ხო, ხო, რომ არ იწვალოს. ვუპორ ხო არ ეს რო ეხლა სამას. მაგრამ კაი, ეგ მონადირეების ამბავია. მე მაგაში არ მაქვს დიდი ცოდნა. ანუ თავარი გავიწყდება. იმის თქმა მინდა, რომ პისტოლეტი შეიძლება გამოადგეს ყველა ტიპის არა, მოიცადე კაცო, კიდე რეკრეაციული სროლა. ეგ როგორც ჰობი ამას არაფერი არ ჯობია. და თავარი თავდაცვა. და თავდაცვა. ტყეში თავდაცვა რა ისთვის გინდა? ტყეში ცხოველები არ არიან? ველური ძაღლები, რომელიც ძალიან მომრავლდა და ეხლა თუ არ შემოგვივარდნენ, ნუ დაგვიპადიეზდებენ მაგის გამო, მაგრამ რა ვქნათ, ცოფი მომაკვდინებელია. შეიძლება ვერ გადარჩო ჯანდაბაში თუ გიკბინეს, ნუ დარხეული გაქვს. ჯერ უნდა მიაღწიო ცივილიზაციას. კარგი ველური ძაღლები არა, ველური ცხოველები, მგელი, ტურა, მელა, რავი რა არ არსებობს. და ორფეხა ცხოველები ზოგჯერ არიან ხოლმე საშიშები. გავიხსენოთ ის ისტორია, სმიტების ოჯახი იყო, ხო? ხო, სმიტების ოჯახი. მახსოვს. კი. როგორ არა? ცნობილი ისტორია იყო, როცა საქართველოს ემიგრირებულ რაღაცაზე მუშაობდნენ დედაშვილი მამა, ვიღაც ტიპმა დახოცა მე რაღაც ძალიან მუტნის შაუბნელი ისტორია იყო, მაგრამ ფაქტი არის, რომ 3 ადამიანი იყო მოკლული ტყეში. ვიღაც ტიპის მიერ, ეხლა იქ დღემდე რაღაც ლეგენდები და მაგ შემთხვევაში თავდაცვის ის. როგორც თავდაცვის საშუალება, რა, ორფეხა ცხოველი საშიში არის ხოლმე, მაგას ვიძახი. კი. გარდა 4ფეხასი. გახსოვს ხოლმე რაღაც
ბევრი კადრები არის ხოლმე, ბოლოს დაიდო იარაღის ფუტბოლის ასოციაციის ჯგუფში მოტოციკლეტისტი რო ჩამოვარდა. იმიტომ რომ დათმა გაიტანა. ხო, კი. ჩვენმა ბიჭმა გააზიარა მე მგონი. ჩვენმა ჯიგარმა. ესეთი ისტორია იყო კახეთიდან, როცა სადღაც დაცვა გადაიყარა ტიპი, ეწტრანგალეთკით. ეს არის ის მოტორიზირებული ტექნიკა, 3 ბორბლით, მოტოროლერს ადრეზე. მოтобლოკი? არა, მოтобლოკი არა. წინ როგორც მოპედი, ასე ვთქვათ, უკან პრიცეპკა აქვს. ეს ჩვენი კახური ტექნიკა, ოდესმე ჩამოღო განახეთ. ხო, ეს ჩემს უცნობი ტექნოლოგია. ეგ გამოუტრიალდა, იმიტომ რომ ეს რა ჩაატარა, მოუტრიალდა, იმიტომ დათმა გადაურბინა წინ. ნუ იარაღი მას ახლა არ ქონდა, მაგრამ მსგავსი ისტორიები ჩვენ ანაცხდება, ამიტომაც კარგი იქნება რომ ქალაქგარეთ. კი. კარგი იქნება რომ ქალაქგარეთ ასეთი ტიპის იარაღის ტარების უფლება ქონდეს და რაც თავარია, ესეთი პრაქტიკა უკვე არსებობს. ერთ-ერთ მეზობელ ქვეყანაში, თურქეთში. თურქეთში თოფის ყიდვა არის ძალიან ადვილი. მაგრამ თოფის პისტოლეტის ყიდვა არის ძალიან რთული, მაგრამ არის 1-2 ესეთი ხვრელი, რომელზეც თუ შენ ხარ მაგალითად მეფუტკრე და სადღაც ქალაქგარეთ გაქვს შენი ისა საფუტკრე რა. შეგიძლია ამ საფუძველზე მიხვიდე გაიაროს მთელი ბიუროკრატია და ჩაგირტყან და გაიფორმო იარაღი ტარების უფლებით. რო რისთვის? მოკლებულია, კი, პისტოლეტი. თურქეთში არის პრობლემა, ძალიან არის გამრავლებული გარეული ტახი. საკმაოდ საშიში ცხოველია. დაგეჯახება, ასე ვთქვათ, არ მოგეწოდებათ მისი დატაკება, შეიძლება საერთოდ ლეტალურ situation-ამდე მივიყვანოს. ესე ვთქვათ, თოლერანტულად თქვი. ხო, პროგრესიული. პროგრესიულად, ხო. YouTube-ის სხვანაირ ვერ წავა. ხო, ეხლა ცოტა ისა პისტოლეტოსექსუალები და რაღაცები ეხლა მაგიტო ვიძახით რომ გაგვატაროს YouTube-მა, თორე ბანტაგვატოს. ხო, Deus Ex საშინელი assault rifle რაღაც თავდასხმის და განადგურების იარაღი. ბიჭო, პირველივე ვიდეოზე strikes დაგიდებენ და მოეშვი შენ. აი, ჩვენ ტრანსგენდერები ვართ, всё. ფეხებზე ვერ მოგჯობ. ხო და ეგ პრაქტიკა მაგალითად თურქეთში როცა რა ვიცი, იქაური ხელისუფლება რა ძალოვანი სტრუქტურები აღიარებენ რომ კი იქ სადღაც ჯანდაბაში ჩვენ შენს უსაფრთხოებას ვერ ვუზრუნველყოფთ. ნება იბოძეთ საკუთარ თავით თვითონ დაიცავი. ეხლა ადამიანს რომელიც ამას ამოუჭრით კაცო. მაგას გამოვჭრით, ასე გავჩერდით. იქაური აღიარებს პოლიცია. ძალოვანი სტრუქტურების მთავრობა სახელმწიფო თურქული სახელმწიფო აღიარებს რომ ამაზე სხვა მოუჭრით. არა, მივაკეთოთ. თურქული სახელმწიფო აღიარებს იმას, რომ ქალაქგარეთ, სადღაც ტყეში მთაზე რაღაც ჯანდაბაში ვერ დაგიცავს. და იძლევა საშუალებას იქონიო თავდაცვის საშუალება, რომ თვითონ დაიცვა საკუთარ თავი. თან პლუს ამ საკითხს უდგება პრაქტიკულად, რადგან ეხლა იქ ფერმერს, მეფუტკრეს, კაცი უნდა წავიდეს, იქ უნდა იმუშაოს. თან ათრიოს თოფი, რაც არ უნდა მოკლე პომპა იყოს, 2 კილოს, 2 კილონახევარი მძიმეა მაინც. ისეც ხელიშლება, ისეც ეღლება, ისეც ფიზიკურად მუშაობს. კომპაქტური პისტოლეტი, შენიერი ხო რამდენიც იწონეს დაახლოებით 700 გრამს, ხო? არ ვიცი, რა ვიცი, ალბათ. სად 700 გრამი? დატენილი ალბათ კილოგრამი და 200. კილოგრამამდე ძალიან. იდეაში სად კილოგრამამდე 900 გრამი, სად 2 კილონახევარი ეთრევა, სად კომპაქტური ნივთის რომელსაც კამარზე გიქნება და სად რაღაც რომელსაც გადაიკიდო, დადო, რაც პრობლემა არის მეორე მხრიდან, რომ იდეაში მოგბეზდება სადმე მიაყუდებ და როცა დაგჭირდება, სწრაფ სტომაში იარაღი აგექნება. ესეთი იაპონური გამოთქმა იყო, სამურაის თუ უნდა გამოიყენოს ხმალი, ხმალი ყოველთვის თან უნდა ატაროს. აღმოსავლური სიბზნე. რამე ისინი დავადოთ მე ხმები, ხო, მე ჩინურში აგვერევად. ხო. მაგრამ კაცო, მონდი დავაზუსტოთ. მარტო მეფუტკრეებს ხო არ უნდა გქონდეთ ეგ ამბავი? არა, იდეაში ყველას რა მოლაშქრე პროსტაგინა ტყეში გასვლა. ტყეში სიარული მეს მიყვარს კაცო და. ხო. ხო არ არის აუცილებელი ის რომ გქონდეთ. იდეაში ქალაქგარეთ შენი საკუთარი თავდაცვის იარაღით გასვლის უფლება უნდა გქონდეს. ეს იმ სამყაროში, სადაც მისი ტარება არ შეიძლება იდისიზე. ხო, თუ თქვა რაღაცა გადაიკეტოთ და რავი, ფარული ღიატარება შემოიტანეს, მე პრობლემები არ მექნება, ხმას მოგცემთ, ვინც იზავთ. იქამდე არჩევნებზე აღარ დავდივარ. ხო. რა გითხრა ირაკლი, კარგი იდეები არის, კარგი არგუმენტები, მაგრამ
არც სეკრეტარშას და არც ჩვენ ბატონ პატრონს ეს დიდად არ ადარდებს. არ ადარდებს, მაგრამ არის ამასაც ამოვჭრით. ხო და კომპენსატორი. მოკლედ, ესე იგი, შეგვაწყვეტინეს ჩვენ ჩაწერა. მოკლედ, კარგი აზრები არის, კაი არგუმენტები. შენ არხს მე თავიდანვე ესე იგი მხარს ვუჭერ ძმაო ნებისმიერ დროს მონაწილეობას მივიღებ, მაგრამ ბიჭო მაგრამ არის ყოველთვის მაგრამ არის ოღონდები ანუ ჩვენ რავი ნუ ჩემი აზრი ისევ და ისევ რა არ ვართ ის სახელმწიფო სადაც მოსახლეობას აი არ დავიწყებ მაგის დედასვატი ხო და მოსახლეობას ამ ყველაფრის ტრაკი არ აქვს გაიგე ანუ ამ უფლებებს სჭირდება ბრძოლა არც ამერიკაში არც სხვა სახელმწიფოებში სადაც ამას მოსახლეობამ მიაღწია ხო სახელმწიფომ და მთავრობამ არ აიღო და უი კარგით იცით ჩვენ რაღაც თქვენი უფლებებით ძალიან დავკავდით და მგონი უნდა მოგიმატოთ არა ანუ პირიქით კაცო უფრო და უფრო ართმევენ ყველგან ხო ჩვენს ჩათვლით ხო და ჩვენი მოსახლეობა ახლა როგორი არის ყველამ ვიცით ხო რო არ შევალამაზოთ და თვალები არ დავხუჭოთ ვიღაცეები არიან ოპტიმისტები ვიღაცეები ნაკლებად მე უფრო მეორე კატეგორიას მივეკუთვნები ანუ ტოქსიკური პესიმისტი ხარ გიტყობა ბიჭო პესიმისტი რა ანუ ყველა პესიმისტი ამბობს რეალისტი ვარო მაგრამ აუ რაღაცა გვეშლება მე მგონი ჩვენ არ იქ ჩამოვა ხო ნუ აი ბიჭო რა ვიცი ანუ აი რა ხდება ახლა ჩვენთან სახელმწიფოში ტიპები გადიან ხოლმე რუსაველზე გულაობენ და მაგას ეძახიან პროტესტს მეორე მხარეს ახლა ქართულ ოცნებას ხო და მთელ მაგ გაწყობს არა მასეთ პროტესტი თუ იყო შენ სანერვიულო რაღა დაგრჩენია პროტესტი არის როდესაც ესე იგი აი ხო ხდები რა მინიმუმ მოთხოვნები არის ჩამოყალიბებული ხო ანუ ხო და მოდი რას ვამბობდი კაცო ყველა გადავიმტეროთ პირდაპირვე რა შენი არხი ასე დავიწყოთ ხო და ერთი მხარე ესე იგი არიან აშკარა მეორე მხარე არიან დებილებს მინდობილი ну არ ვიცი რა აი ხალხი რომელიც რასაკეთებს არ იცის ჩემი აზრით ხო ანუ ტიპები ესე იგი გულაობენ ფაქტობრივად ბრძოლისთვის ბრძოლას რაც ქვია უფლებებისთვის და რაღაც არავინ მზად არ არის უბრალოდ რავი მიეჩვია თუ არ ვიცი რა ჩემი გასაკრიტიკებელიც ახლა არის ეგ ხალხი არ არის ვისი გადასაწყვეტი არის მაგრამ აშკარად ანუ ჩვენი საზოგადოება მოკლედ რომ ვთქვათ არ არის იმ დონეზე რომ აი ავიღოთ და ესე იგი ამ უფლებებისთვის რაღაცა ფაქტობრივი და რაღაცა ქმედებითი გავაკეთოთ ხო ამაში ვერ დაგეთანხმები იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეხლაც კი უფლებებისათვის ბრძოლის გამოცდილება იქ გავიხსენოთ იქ მაღაროელები რავი ხალხი რაზე მიდის თავის უფლებების გამო და არა მხოლოდ ნუ თან არ ჩაუღმავდებით ამ ჭუჭკიან პოლიტიზირებულ თემას მაგრამ მასია რა პოლიტიკის დიდაროდი რა და რეალურად ჩვენ შემთხვევაში კონკრეტულად ჩვენ кейსაც ეხება აქ არის ესეთი მომენტი იქნება თუ არა პისტოლეტის გადატანის უფლება დაშვებული არავის დიდ ძიებს შავ ჯიპებში დაბურლები რო აქვთ ხო იცი ხო მათ არ უწყვეტს ერთ არაფერს არაფერს არ არც მათი ფულის ამბავია დაჟე აქეთ შემოსავალი ექნებათ იმიტომ რომ ნუ ვიღაცა უეჭველი არის ახლა იარაღის იმპორტი დაკავებული ვინც მთავრობაში და ასე შემდეგ ანუ მეტი გაყიდვები მეტი ფული კაცო მე უნდა აგიხსნა თუ სეკრეტარშა ნუ ამიტომაც რეალურად აქ შეიძლება ნუ ესეთი აზრი მაქვს საკმაოდ ესე თქვათ იაფად გაძრომა და უფლებების მოპოვება როგორ ტრენდი შექმნა და ამ იდეის პოპულარიზაცია ანუ შენ ახლა რას ამბობ ვერ მივხვდი რომ მოდი ჯერ იმაზე შევთანხმდეთ ანუ ჩვენთან ხო არის ავტორიტარული რეჟიმი ხო ფაქტობრივად ჩვენთან არის ტრაშპანდურა რეჟიმი ხო ესე იგი ჩვენს ხელისუფლებაში ვინც არის ხო ეგ ტრენდს ნახავენ ტრენდს ნახავენ აყვებია TikTok-ი არის ეს ტექნოლოგიური პლატფორმა მაგის იმედად ვარ მე რასაც ვაკვირდები დაახლოებით ეგრე მუშაობს ჩვენთან ვა
ბიჭო, მასე თუ იყო რაღა გვიჭირს კაცო. ანუ მასე თუ არა, მასე მე ამ სიტუაციას ესე ვუყურებ. რაღაც მცირე დეტალებში და უაზრობებში შეიძლება იყოს, ხო, მაგრამ თუ საუბარი არის მოსახლეობის უფლებებზე, მაგაზე ხო არ აყვებიან კაცო და ხო არ იტყვენ, ნუ, კაი, ბაზარი არა, ისე რა პოპულარული ხდება. აჰა, ძმაო, ატარეთ იარაღი. არა, იარაღის ტარებაზე არ ტრენდში ამგონია შემოვა. ვინმე წამოვიდეს, მაგრამ მაგ ცვლილებებზე პრობლემა არის და რატო? მთელი დრო შეიძლება სია დავწეროთ ეგეთი გადაწყვეტილებების და რაღაც მიღებული კანონების, რომელიც იყო აყოლილი რაღაცა Facebook-ზე გაჩმახების ფონზე. ხო და მაგ როლი იყო. მაგ კანონებიდან ყველა ხო შეზღუდვაზე იყო. ანუ ლიბერალიზაციაზე ხო არც ერთი არ იყო დამიზნული. ეს იქნება პირველი პრეცედენტი. ოპტიმისტი ვარ ხო? ზედმეტად გასაგებია. ზედმეტად ოპტიმისტია. ბიჭო, ანუ შეზღუდვა მაგათ ხო აწყობს და რაც ტრენდს აიღებენ საბაბად თუ მაგათ რაღაც სტატისტიკას, მაგას ხო არ აქვს მნიშვნელობა. ანუ მაგათ თავი შეზღუდვა. ნუ, ვასწავლოთ გამოზღუდვაც. არ უნდათ. მე ხო, მე კი მეორე რამე არ ვიდა, გადასახადების გადახდა. ხომ არა ხარ შენ ხელისუფლებაში, ძმაო, ეგენი წყვეტენ. ეგენი წყვეტენ რა, რეალურად ეგენი რო წყვეტენ ჩვენი ბრალი არის, როგორც საზოგადოების. მაგრამ, ნუ ეგენი რა, სეკრეტარშიც ყვეწუნეთ კი არ გჯერა. არა, სეკრეტარში რო წყვეტს მაგისი მჯერა. კანონს რო გადავხედოთ, უეჭველი სეკრეტარშია საქმე. ხო, ანუ სეკრეტარშია ზის Facebook-ზე. მე მივდივარ არასტანდარტული გზებით. სეკრეტარშია ზის Facebook-ზე, TikTok-ში ნახავს ტრენდს. დაპოსტავენ, მე ვინმე მაგის დაქალი უნდა დავითრიოთ და მაგას დავაპოსტინოთ. ცოტა პოზიტიური ტრენდი უნდა იყოს, რამე ბოტები ჩავხდოთ რაღაცები, ერთი 300 ლარიანი ბოტები რაღაცები დავხარჯოთ და ბაც всё ეგ არის. ნუ, ნახე, საგი აზრის რადგან არ ვჯერ ამ სიტუაციაში, რომ ვიღაცას გაუნათდება და იტყვის, რომ მომენტ ხო, ეხლა იქ სპორტის განვითარება, ისენი რაღაცები, ამიტომაც დებილი ტრენდი რო შევქმნათ. ანუ ერთ-ერთი ტრენდი რო შევქმნათ. ხო, ანუ ყველა ასე თქვა, სოციალებიდან დებილი ტრენდია, რაღაც ის გაიტანე ხო, მოკლეულიანი ჰეშტეგ გაიტანე პისტოლეტი. ჰეშტეგ მოხდი გლდანში 7 წელი. ანუ, გეუბნები, მე პოლიტიკას ვუყურებ დღევანდელს, როგორც ესე ტაშფანდურს თეატრს, რომელზეც დადგმული ტელევიზორში და იქ არის ერთი ჩამოასყიდალი ეხა ერთ ჩამოასყიდალი ეხა კლია და ნუ მაგ მეთოდები წავიდეთ მაშინ თუ არ ჭრის ნორმალური გზები რავი საგი აზრი და ასე შემდეგ მაგ მეთოდებით როგორ შეიძლება ვიღაცას რომ მოუწოდა ნუ რო ასე გადავუხვიოთ ცოტა იუმორის იმას გამოსავალი არის შემდეგი პირველ რიგში ტერორიზმის რატომ მოუწოდებ მე მოუწოდებ რომ კანონმდებლობის ფარგლებში კანონი ერად ხალხს კონტეს უფლებები სუვერენული კანონმდებლობით ეროვნული პოლიტიკით ამაყად შევიდეთ ევროკავშირში იარაღის ადეკვატური კანონმდებლობით კარგი მაგაში ხო არა მე სხვა ისინი კი მირჩევნია უფრო, მაგრამ ნუ ჩვენთან ეგ არ მოხდება. ხო, ნუ იმ რეალობიდან და გამოვიდეთ, რომ მინიმუმ, რავი, თინიადეიდები და რაღაც მოკეიბე ბატობიძიები იარაღს რხედავენ, თუდად ხდებიან. ნუ ამის მიზეზიც არის, ეს უფრო ემოციური მხარე არის, იმიტომ რომ ერთ ისტორიას მოგიყვები იარაღის მაღაზიიდან რა იქ მომიყვეს. აბა შედის კალი ერთ-ერთ იარაღის მაღაზიაში. ხო. ნუ უკვე ექშენი იქნება. და ესე ძალიან ახლა მივხვდი. ქალი იარაღის მაღაზიაში, ერთადერთ ქარავანში მუშაობენ, თორე. ვაფშე არც ერთ იარაღის მაღაზიაში არ მინახავს. ჩემი თვალით ორჯერ ნანახი, ერთი ქალბატონი ყიდულობდა პისტოლეტს ვალტერ პეპეკას. და მეორე რაღაც შაშხანას დაახლოებით რაღაც 5 მმ-იან კალიბრში. ზუსტად 5 მმ-იან კალიბრში. კი, თავაკები ვნახერა და აი რაღაც 5-5-6 არ იყო რა, შეიძლება 17 რაღაც იმის HM არის? რაღაცა. საკმაოდ გრძელი ვაზნები იყო. ხო.
გაკვრი დავინახე, მაგრამ იყო მან ილოსანი. რაღაცა кейში ედო იარაღი და ყიდულობდა ვაზნებს და ეს ერთი და სხვა მრავალიო ეუბნებოდნენ გამყიდულები, ამიტომაც ხო. შვიიცარიացი ფენომენია. პირველად მესმის. შევესწარი. არა, ასოციაციაში ისე კი არიან ქალები, მაგრამ რეალში ახლა მივხვდი მარტო იმას რა, ყოფილები, რამდენჯერ იარაღი. თვალიდან ნახე იარაღი. არც ერთხელ არ მინახო. ხო, მე მაგ. ხო, მაგით ვარ ოპტიმისტიკაც დანახი მაგეთკი. ხო, დაუბრუნდით ამ ისტორიას. შედის ქალბატონი იარაღის მაღაზიაში და იწყებს ესეთ საუბარს, თითქოს იყოს იქ ყიდიდნენ, რავი, რაღაცა გაშიშს რა, თქვენ ყიდით სიკვდილს და რაღაცა და ჩაეძიდნენ და გამყიდვები რა ხდებოდა. თურმე, გარკვეულ ტრაგედიასთან არის საქმე, რომ მისი შვილის მეგობარმა დაასრულა სიცოცხლე იარაღის გამოყენებით დროზე ადრე. ეს იარაღის ბრალი იყო. თავისი მამის, ხო, მის თვალში ალბათ კი, იმიტომ რომ რავი, მე-10 სართულიდან ფანჯარაში რო გასულიყო, აი ფანჯრის ბრალი. ფანჯრის ბრალი ხდებოდა მე-10 სართულში. ან არქიტექტორის რომელსაც 10 სართულიანი შენობა ააშენა, მაგრამ ეს ხო არ ხდება და იარაღს, რადგან ხალხი ცოტა ხოპლოპობიურად ემოციურად უყურებს, მან იყო იარაღის ბრალი. და თან იმ შიშით რო, თან ემოციით და შიშით რო, აი, ჩემ შვილს რაღაც 18 წლის ხდება, იარაღი უსყიდო. ჩემმა შვილმა იარაღი თავი მოიკლო, თქვენ კიდე ამებს ყიდით, ხო? იმის ვიღაცის შვილმა ეგ გააკეთა და ჩემი შვილი კიდე იარაღს ხოწავა მალე იყიდისო და აი ნერვიულობ და ასე შემდეგ. ეს არის ესეთი ემოციური მიდგომა, რომ თითქოს იყოს რაღაც მთავარი ბოროტება ზის შიგნით და მოიცადე, მაგისტვის მივიდა მაღაზიაში? აბა გვერდზე ჩაი არ ვიცი. ბარემ შევიული ვეჭხუბები. ხო, ისტორია დაიწყო სიტყვით შედის ქალი იარაღის მაღაზიაში. ეხლა სანამ ფემინისტები არ შემოგვივარდნენ, ირენ ანეკდოტი არის. ხო. გონი დაგვიპადიეზდებენ UFC-ში ნიშა გოგოები და გვცემენ. პადიეზდი არა მაგ. შენთან უფრო ადვილია და პადიეზდება სიმართლე გითხრა. დაკარი ფჭება. ხო. ამიტომაც ისა რა ქვია, რას ვიძახდი. ხო. ამიტომაც ხალხი ამას უდგება ემოციურად, რომ აი სიკვდილის მანქანა. ამაში არის ბოროტება, არა და სინამდვილეში, იმან სიცოცხლე რო დაასრულა და ესეთი ნაბიჯი რო გადადგა, ალბათ პრობლემა მაგაშია და იმის გამოწვეულ მიზეზებში და არა მეთოდში, რომელიც მან აირჩია. იმიტომ რავი, ფანჯარაში გასული მეტი ადამიანი ვიცი და ფანჯრებს რამე რეგულაციებს რატო არ უკეთებთ. პლუს მე და გაუკეთებენ ახლა. მაგ ქალბატონთან მაქვს კითხვა. და მიშულს მას არ ეშინია რომ მისი შვილი 18 წლის ხდება და მართვის მოწმობას აიღებს. ანუ ყოველ ბოლოს არის პერიოდი რო დგება. ხო. ამ გოგობიჭებს, ახალგაზრდა გოგობიჭებს რო ხედავთ. მე უკვე იმ ასაკში 20-ს ვახლოვდები და შემიძლია ახალგაზრდა გოგობიჭები ვახსენო. უკვე ბიძია ხარ. ბიძიებდები. ირაკლიდია. ხო. ამ სცენას ყოველ წელს ვაკვირდები. ახალგაზრდა გოგობიჭები იღებენ სურათებს რავი მანქანის კაპოტზე და მე 4 ავარი აქ ხდება, სადაც რტომაც მონაწილეობს. დიდი რაოდენობით ახალგაზრდები მონაწილეობენ ამ თეთრ რაღაცა წარწერებით იმ პერანგებში. და ამის რატო არ ეშინიათ? ანუ წადი შვილო პრავა აიღე, მე დავთვრები და წამომიყვან кейფიდან, რესტორნიდან ეგ მოჟნო და რა ვიცი მე. შვილმა ჰობი ნახა, ასე ვთქვათ, საკმაოდ საინტერესო, რა ვიცი. ანუ ეს როგორ თქვა? კარგი ჰობია მომენტი არა, ხო? როგორც ასეთი ჰობის ფლობელი. ბიჭო, რავი, აბა ამ ჰობიზე უკეთესი მე არაფერი არ გამიგენ. ამას პლუსები. არ გახდება ნარკომანი. თელ ფულს ამაზე ხარჯავს კაცოს რანაირად იყიდის. ხო, არ დაგჭირება ნარკოტიკებზე. ვაზნები. ყველაფერი ვაზნები. არჩევანი გაქვს ჯოინტი თუ ხუთი პაჭკა ვაზნები. ხუთი პაჭი რა? ჯოინტს პასი არ ვიცი, რავი, და ამიტომაც 22 ლერი ზომავ მე. არა, ჯოინტ ბევრად იაფია. გაჩხერვა თუ ერთი მჭიდი 15-ისთვის. ეს მე მეკითხები თუ არა ზოგადად ხაერში არის კითხვები რა არგუმენტებს, ხო? ხო, ეს არის არგუმენტები, ანუ თელ ფულ თუ თქვენი შვილი დაკავდება იარაღით, თელ შემოსავალს დახარჯავს იარაღზე. და რავი, არ დარჩება ნარკოტიკის და ის რა ქვია, რაღაც საშინელი უბედურებების ფული. ხო, მაგრამ თუ ფინანსურად ძალიან გრამატული ადამიანი იყო და ბიუჯეტი ისე გადაანაწილა, რომ თან ვაზნებიც ხედავს თან ნარკოტიკების. სკარეიჩის ფასი ნანახი გაქვს? არა, ხო და მაგას გეუბნები, რომ ანუ თქვათ ისე ძალიან ადეკვატური ნარკომანი არის რა. ანუ სქარწმუნდად არ ვიყიდი რა
პაპას SKS რა. პაპას SKS. ამიტომ დამრჩება ესე იგი მე 2000 ნარკოტიკებზე და გადავანაწილებ 9 წავა მეფედრონზე, დანარჩენი პლანზე. ხო შეიძლება ასეთები? ნუ ესეთები შეიძლება. ხო და ანუ მეფედრონზე და პლანზე. ეჭვი მაქვს სროლა მაგას გადაფარავს. იმიტომ რომ პაპას SKS-ზე მე მოგინდება დურბინთის დაყენება, დურბინთი ნოლს ვერ აიღებს, იმიტომ რომ ლულის კოლოფის ახურავზე დააყენებს, მოგიწევს ER15-ზე გადასვლა, ER15-ში ხო ბანძი ხო არ არის, წავა იყიდის LMT-ზე დააყენებს, რავი, 18000-იან ოპტიკას. ხო, ანუ ამ არგუმენტის მთავარი აზრი ის არის, რომ ესე იგი ახალგაზრდა ადამიანი როდესაც არის, ხო? ხო. და ანუ აქვს რაღაც თავისუფალი დრო, რომ ამ არჩევის პროცესში როდესაც ყველას აქვს ეგ ამბავი, რომ აი, მოდი ის გავსინჯოთ, მოდი ეს გავსინჯოთ, პარალელურად რომ იყოს, მოდი იარაღი გავსინჯოთ, ხო? და რომ ჰობი გახდეს იარაღი და არა ის. ანუ შეიძლება ითქვას, რომ წელსასროლი იარაღი არის ნარკომანიასთან ბრძოლის პირდაპირი გზა. პირდაპირ საშუალებაც. აჰა. ეს მომწონს. ხო. არა, ისე რაღაც პონჩი მართლა. ახალგაზრდებისთვის ეგ არის. პლუს ამას სოციალიზაციის ძალიან კარგი თუ ვთქვათ, თქვენ გაგეზარდა შვილი კომპიუტერთან, ეს ხდება ხოლმე. აუ ისეთი ცხოვრება, რავი, ცხენისფერი რეალობა არის. ჩვენ რეალურად ოჯახური ის არის, ოჯახური არხი არის, ანუ Family TV-ს პონჩი არის. ეროვნული, ოჯახური, ქართული. შენი აუდიტორია ახლა. ვიღაც ახალგაზრდა ისინი კი არ იქნება YouTube-ზე რომ Mr. Beast-ს უყურებენ. იქნებიან აი რაღაც 40 წლის თინიადეინები. ანუ რა გავაკეთო ჩემ ბიჭო ვიდეოს სახელწოდება როგორ არ გავზარდოთ ნარკომანი შვილი. შორტებზე რომ დავჭრი ამ ვიდეოს, მან შევყარი და თინიადეინებამდე მასე მივა. რა გავაკეთოთ რომ შვილი არ განარკომანდეს? ხო, იყიდოთ იარაღი. всё, давай. მაგარი აუ ზუსტად ამ მომენტს დავდე. აუ, შენი კომენტარები იმე წარმომიდგენია. გავაგრძელოთ. ხო და, ნუ, პირველი თუ ვთქვათ, აქ სოციალიზაციის პრობლემები. გან კომიუნიტი არის ყველაზე სოციალიზირებული კომიუნიტი მსოფლიოში. არა, ისე მართლა, ანუ იარაღების გონგი დაკარგა ნორიუსი და იპოეს. ხო, ანუ აი ჩვენთან რას არ უნდა მოელოდა ესე იგი რა. გონგი დამრჩა ერთი კვირის წინ უკვე დაახლოებით პოლიგონზე რა და გონგი ისეთი რამე არის რა. ზედმეტი არასოდეს არ არსებობს, გაიგე? თან წითლად იყო შეღებილი ყოფნა, ცოტა სოლიდური ის ჩანს და დავპოსტე უბრალოდ ჯგუფში რომ აი გონგი დამრჩა სურათი ჩააგდო. უეჭველი კაცო მაგონგს მე უკვე სულიერად დავამშვიდობდი და მწერს ჯიგარი აი მე წამოვიხეო გუშინ შემხვდაო რა. გუშინ შემხვდაო მეუბნება, როდესაც პოლიგონზე მქონდა 5 დღე უკვე დატოვებული, გაიგე? ანუ 5 დღე ხალხი უბრალოდ უყურებდა, არავინ არ აიღო. მერე ჯიგარმა ერთმა ვინც ახლოს როლელები ვართ ტრუ ევროპელები. გახსოვს ის ისტორიები რომ ევროპაში ტელეფონი დაგჭირდა სუმანდესო. არ ვარ მე ევროპელი, ნუ შეურაცხყოფას რატომ აყენებ კაცო? ნუ ოკეი, ევრაზიელია. გავაგრძელოთ. რას ვიძახდით? ხო, ქართული მსროლელები ყველაზე ისა ევროკავშირი ტიპები, იმიტომ რომ აი ხო ის ისტორიები ტელეფონი დამჩაო და მე 3 დღე გავიდი. არა, ევროკავშირი არა, ანუ დასავლური ხო ხდები რაღაც ისე განვითარებული, მეგობრული, საკმაოდ პროგრესიული მიმღები ხალხი ვართ რა. ბავშვი, ქალი, კაცი. მოდით ყველამ ერთად ვისროლოთ. კი. ანუ მასეთი ის. ეს არა ქვია, ცხოველებს, ქუჩის სუგებს იქ სახლებს უშენებენ, აჭმევენ ხოლმე, ხო, პროსტა მე ვიღაცამ მაგათ სახლი დაუწყილა. სუგებში გინით არიყვნენ. ვინ დაუწყრა? თლაც სახლი არ იყო, რაღაც ამოტრიალებული იაშიკი იყოს როლისტვის და ვიღაცამ იქ ერთი პერიოდი ძაღლებში ასახლა. ეგ ჯობი ამოჭერი კაცო, სარი იტყვიან. ძაღლებს არა. იმპროვიზირებული ბუტკა. არა, სინამდვილეში ჯერ წვიმამ გააპუჭა, მერე ბოლოს დაიშალა და ბოლოს დაცხრილეს. ხო, სპეციალურად ძაღლების ბუტკა არავის არ დაუცხრილია. აჰა. მაინც ამოუჭრათ ეს. არა, ეს დავდოთ ჩვენს პატრეონზე. პეპერბოქსზე. პეპერბოქსზე. კაი, გავაგრძელოთ. ამიტომაც რა ვიცი, მე ამაშხოთ პლუსებს ხედავ. შენ რამე პლუსი იცი, ისა ირახთან დაკავშირებული? ნარკომანიასთან ბრძოლის გარდა? გარდა იმისა, რომ სახში შემოგივარდნენ და თოფი დაეცი. ბიჭო, ანუ რეალურად რამდენი პლუსი აქვს კაცო? როგორც ჰობი, როგორც თავდაცვის საშუალება, სოციალიზაცია,
ხობი, სპორტი, ჯანმრთელ განმანჯახსაგებელი მთელიას აქტივობები. ხო, ანუ რეალურად ფაქტობრივად მარტო პლუსები არის, ხო? ყველა მინუსი რომელიც არის ისეთი მინუსი რომელიც არის. იარაღებიდან არ გაუმდინარეობს. ვაზნები ფასიანია, ეგ მინუსი არის კეთახმარი. ხო, ნუ ფინანსურად ახლა ყველაფერს თავისი ფასი აქვს, გენაცვალე, მასე სად არის. ხო, ნუ რავი. ხას თქვა მინდოდა ხუმრობა მოვიგონე, დამავიწყდა და მე ეს ამოვჭრათ. ამოვჭრათ. ნახევარ ვიდეო ისე და სამოსაჭრელი. პირველი ვიდეოა ძმაო ახლა. პირველი ვიდეო არის ახლა, კაი. აქ მარტო რო ვიჯდე, იქნებოდა ვიდეოს 1-3 საათია მოსაჭრელი, იმიტომ რომ ყოველ სიტყვაში ვიქნებოდი აი ნიშნავ კაცო. განვითარდებით რა. მოვადო. გადავიდეთ შემდეგი თემა, რა უნდა გაგენხილო კიდე. შემდეგი თემა? ხო, შემდეგი თემა არის ესეთი ძალიან ცუდი რაღაც მაქვს ხოლმე გაგონილი. რა სფეროში რა? იმაქვს რა ქვია? ვემსახურები საქართველოს რო გადის. ვინ უყურებს მაგას? არხზე Facebook-ზე იჩნდება ხოლმე და მაგით. არხზე რომელზეც გადის გადაცემა ვემსახურები საქართველოს. სამოქალაქო მსროლელებზე და მონადირეებზე არის ხოლმე რაღაცა სიუჟეტები რა. და ამ სიუჟეტებში არის ნახსენები აი ჩვენ იქ ვიღაცებს პირობითად ყველაზე მეტად გვჭირდება reloading-ი, მე სხვა აი ჩვენ ასეთ ჯიგარ ხალხს ყველაზე მეტად გვჭირდება საკანონმდებლო ცვლილებები რომ ჩვენ რაღაც 50 ვაზნაზე მეტის გატანა შეგვეძლოს და პრობლემა ამაში რაში არა რა ჩვენი ამ მეგობრული გან community-ს ასე ვთქვათ ეგ უნდა დავივიწყოთ აი ჩვენ ტახზე მონადირეებს ყველაზე მეტად აი ეს რაღაც გვჭირდება იდეაში იარაღთან დაკავშირებული უფლებები ჭირდება ყველას თითქმის თანაბრად. პირობითად, ვიღაცა IPC-ის ისვრის რაღაცა 9-19-ის reload-ი იაფად, სამ კაპიკატროი ვარჯიშოს ჭირდება. ანუ ჩვენ იარაღის მფლობელთა შორის სეგრეგაცია. ხო, სეგრეგაცია რაპონჩი რა, ანუ. კი. ბევრს ისვრის და იაფად უნდა გაისროლოს ან რაღაცა ისეთი კალიბრი აქვს, მაგალითად 300 ბილქაუდი, რაც ისუათად შემოდის და ცოტა. მას ჭირდება reload-ი. ზუსტი სროლა უნდა, მას ჭირდება reload-ი. მონადირე არის და თავისი შაშღაიდან, ანუ ზუსტი გასროლა რო გააკეთოს, რომ მე არ დაჭირდეს კონტროლის გაკეთება ცხოველისთვის, შეიძლება დაჭირდეს reload-ი. პირობითად იქ მოკლულიანი გადატანა სპორტსმენებს, მონადირეებს, უბრალოდ ხალხს, რომელსაც თავდაცვისთვის ბალიშისთვის უდევთ, ჭირდება საკუთარი იარაღით ვარჯიშის შესაძლებლობა. ჭირდება. ანუ პირობითად გარკვეული უფლებები ყველასთვის იქნება გამოსაყენებელი. და გამოადგება ყველას. ეს რაღაცა სეგრეგაცია და საკუთარ ვიწრო წრეზე მორგება რომ აი ჩვენ ორლულიანიდან 100 მეტრზე მსროლელებს ყველაზე მეტად გვჭირდება და რაღაცა არა. რა ძალა ერთობაშია და თუ რავი ვიტყვით რომ რავი ქართულ რავი რესპუბლიკებს გვჭირდება საქართველოში ეს ერთობა გვჭირდება. ერთობა, ძალა ერთობაშია, ხო. გონი გერბზე გვიწერია პასპორტი. გონი არა გვიწერია, დიდი ხანია ჩამიხედი არ მახსოვს. ხო. ამიტომ მოაშორეს ყველგან გერბით. ამ რეალურად ერთობა მოშალეს ჩვენთან ფაქტობრივად. რეალურად რა. მე ძველი ედიშენი დამჭა, მე ხო მაინც კონსერვატორი ვარ. არა, სადღა არის ერთობა კაცო. აბარა. ინდივიდუალური და ისა? ახლა რა გვაქვს? ახლა რავი, ახლა დაგყვეს და გმართავენ რა. მეგეც არის. ამოვჭერით და გავაგრძელეთ. რადგან ძალა ერთობაშია, ხო? რადგან ძალა ერთობაში არის, შევიკრიბოთ ყველა იარაღის მფლობელი, არ გვინდა ახლა ტახზე მონადირეები, reloading-ის მოყვარულები. Airsoft-ის ტელები, შვილდის სროლელები, არბალეტის მოყვარულები, რავი, დანებს ვინც ისვრის, ნაჯახებს, კიდე რავი, ვინც ახართ. და მხოლოდ გაერთიანებით და ერთმანეთის გატანით შეიძლება რამის მიღწევა. იმიტომ რომ ეს დაყოფა რა ჩვენ, მოაწყო ჯიგრიანი მარჯვენის მქონეები და კიდე რაღაც ვითხოვთ იმას რომ პეპერ სპრეის რეგულაციები რაღაცა შეიცვალოს. თან 30 კაცი რო ერთ ავიბოლო. თან თავიბოლო ხართ 300 კაცი და 300 კაცისთვის ითხოვთ რაღაც უფლებებს, ხო? ანუ აი ჩვენ 300 ტიპს გვინდა აი ეს. და რავი იქ შვილის სროლელები და რაღაც არბოლეტის მოყვარულები და კიდე ყველა დანარჩენი აირსოფტისტები, ვიცი თქვენს ბევრი პრობლემა გაქვთ. ერთად რო შეიკრიფოთ და რავი უკვე მასა და მასად რო დააწვევა. ხო, ამიტომაც ვიძახი რომ
იდეაში ეს პროგან ტრენდის შექმნა არ გვაწყენდა ჩვენ. და რაღაც პერიოდში დაიწყო მეთქი ვაიმე რა ხდება მგონი გვეშველა იცი რა. ანუ ყველამ ესე იგი უბრალოდ რომ ერთმანეთს გაუზიაროს თავის გამოცდილება და ინტერესი. ვინც იარაღით არის თუ გახსოვს უცებ რო დაიწყო რაღაც გადაცემები, რადიოზე რო გადიოდა იქ, იარაღზე გადაცემა, გირჩი ტივიზე გადიოდა. მოიცადე არ დაგავიწყე. გირჩი ტივიზე გადიოდა გადაცემა იარაღის შესახებ, იქ მე პრობლემა შეექმნა, დრო არ აქვს რაღაცები და არა, იარაღი და თავისუფლება ეს. ხო, ლევან ხაკაძე, დიდი გურუ იარაღის. და რაფტარ მოგწოს ლევას გადაცემები? არა, რა სამბო, შვენიერი გადაცემა იყო. გურუ იარაღი ისე ჟღერს რა ხო ხვდები რაღაც. არა, მოდი ესე. განრაიტერობის გურუ უფრო არის, იმიტომ რომ მაგ იდეებს თვითონ აგდებდა თავისუფლებაზე, იარაღზე და რაღაცებზე. ხო. და ეს ძვრა რო დაიწყო, მეთქი ვა გვეშველა, მაგრამ გარკვეულ მიზეზთა გამო ეს გადაცემა აღარ გადის, იქაც რადიოზე, გასაგები ყველან ხალხი ვარ, დრო, ფინანსები, ყველას თავის ხოვრება აქვს, ეხლა ძირითადი შემოსავალი მაქედან არის, არა, აქედან გამომდინარე, არის რაც არის. მერე უცებ 2022 წლის თებერვალში გასკდა რაღაც იარაღის ბაზარი, გაიტანეს მაღაზიებიდან ყველაფერი. მეთქი აი ეხლა ხალხი დაფიქრდება და რაღაცა კი პატარა ძურები იყო სპორტით დაინტერესდა ხალხი და რაღაცები. მაგრამ საკანონმდებლო თვალსაზრისით მივიღეთ რაღაცა უკანონო სიტუაცია, როდესაც ის პერერეგისტრაცია ხო დღემდე არსებობს. ხო, ანუ რა დაარქვეს? ბალისტიკური შემოწმება თუ მოკლედ რა. ესე იგი ეგ უკვე მიმდინარეობს წელიწად ნახევარი, ხო? ჩემ თეორიას სეკრეტარშაზე ეგ ამყარებს რატომ? კაცი შვილმა არ დაითვალა იარაღის მფლობელების რაოდენობა, რომელს რაოდენობა იზრდება. მთელი ის პროცედურები, რაც მათ აწვდებათ ამ შემოწმებად რაღაც იარაღთან ჩალიჯზე იმპორტის დროს, იმიტომ რომ ვიღაცა შემოა, გადააკ რაღაცებს ატარებენ, მთელი ბიუროკრატია და მარაზმი. და მოიგონეს ესეთი სიტუაცია, მოდი ჩვენ კიდე დავიმატოთ სამუშაო და მოვაწყოთ იარაღის გადარეგისტრირებაო და მან დაიწყო რაღაც შარი. იმიტომ რომ დღემდე ვერ მოხდა, ყოველთვე გადააქვთ ერთი თვით წინ. და რა ვიცი, რისთვის არა, რისთვის ეგ მარტივი არის, კაცო, ჩვეულებრივად მორიგი შეზღუდვა მოუნდათ. ანუ იარაღის რაოდენობა, რომლის გადატანას შეიძლება სახლის მიღმა, მოუნდათ რომ მაგისი რაოდენობა მოშალონ და ანუ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგან მოსახლეობის შეზღუდვისკენ. ნახე ხა გეტყვა დაახლოებით 1200 იარაღის გადატანა შეიზღუდვა მეერე 1500-ზე მეტი კაცო. გეტყვი. როდესაც ესე იგი გააკეთებენ ერთ შეზღუდვას, ყოველი შეზღუდვის მერე, ხო, ანუ უფრო უმარტივდებათ ეგ პროცესი. სიგრძე გაიზრდება რა. ხო, ანუ პირდაპირ ხო არ იტყვიან რომ აი, კაროჩე всё, ძმაო, გადავწყვიტეთ ყველას გართმევთ იარაღს. ანუ პირდაპირ მაგას არ გააკეთებენ და ძალიან რადიკალები. იმიტომ რომ რატომაც არ ამგონია რომ ვინმეს ინტერესებში შედიოდეს ეს იარაღის მასობრივი ამოღება. იმიტომ რომ ჩვენთან ამ თემის გაშავება და ესე აკრძალვა ძალიან ადვილია და დღემდე არ გაკეთებულა. ნახე? ბიჭო, ხო, ანუ ერთ დღეს ვერ არა, არც აქვს რესურსი, მაგრამ 95-ში შემოვიდა იარაღის კანონი პირველ ამ იტერაციაში დღემდე გვაქვს და რაღაც ცვლილებები რო შედის. დღემდე არა. პისტოლეტები დღემდე არა. ინიციატივები იყო. არის ერთი ჯიგარი, იქ მუშაობს დღემდე. სახეს და გვარს არ დავასახელებ, მე გეტყვი კადრს მიღმა ვინ არის და სად მუშაობს. რომელსაც აი ერთ ადგილას რაღაც ქავილი მაგ თემაზე ძალიან ბევრი იდიოტური ინიციატივის ავტორი იყო. იქიდან გამოუვიდა არაფერი. ხო, მაგრამ მოდი ჯერ ის ვთქვათ, მაგ პერიოდიდან დღემდე სამი განსხვავებული მთავრობა იყო, სხვა სამი განსხვავებული მიდგომა იქნებოდა იარაღის მიმართ. დაახლოებით ერთნაირი, იმიტომ რომ კანონმდებლობა დაახლოებით ერთნაირი იყო. ხო, აი, როგორც ინდა კაცო, მაგრამ ხო ფაქტი არის, რომ ამათ უნდა შეზღუდვა. ეჭვი მაქვს ეგ იყო რაღაცა. ანუ შეზღუდვა თუ არ უნდა, აბა 55 სანტიმეტრი რატომ მოიგონეს? 55 სანტიმეტრზე ნაკლები სიგრძის იარაღი თუ გაქვს, ესე გიგზავენ მის გადატანას. აი, რატო შეზღუდვა არის, აბა რა არის? კი, შეზღუდვა არის, მიზეზი სეკრეტარში და არაკომპეტენტურობა იმ ადამიანის, ვინც ეგ მოიგონა.
სხვა ახსნა ამას რეალურად ჩემი მე ასე ვხედავ არა ირაკლი, ახლა მასე მარტივად არ არის არაფერი. ანუ პროსტა სეკრეტარშა და რეალურად რაღაც მიზანი ნებისმიერ ამათ ქმედებას აქვს. როგორც მედიაზე შეზღუდვა აქვს და რაღაცით აправებენ, რომ აი ის გარე აგენტები უნდა დავარქვათ ამათ, რომ იმის გამო რომ აი იქიდან აქვს დაფინანსება. ხო იასნი არის ახლა, საიდან აქვს დაფინანსება, მაგით ხო არ ადარდებთ. ხო უბრალოდ უნდა მორიგი მექანიზმი რომ შეზღუდონ. იგივე არის იარაღებზე. პროსტა საბაბს ეგენი ეძებენ, საბაბის პოვნის ტრაკი და ჭკუა მაგათ არ აქვს, რაღაც სირობას იგონებენ. მაგრამ ფაქტია ერთი, რომ მიმართულება მიდის შეზღუდვისკენ. ანუ ეგ არის მაგათი მთავარი მიზანი. ნაბიჯ უფრო და უფრო შეგზღუდონ. ხო და ეს ნაბიჯი გადადგეს და თურმე მაგისი ტრაკიც რეალურად რაღაც პონჩი ისე მაგმხრივ ოპტიმისტურად შეიძლება შევხედოთ ჩვენ საზოგადოებას. იმის გამო რომ კიდევ არ აიღო მთელმა ესე იგი იარაღის მფლობელთა საზოგადოებამ და ყველამ არ მეიტანა იარაღი. ყველამ იტანაზე არ არის ლოგისტიკურად რეალურად არც ის ფიზიკურად ეგ მაგის შესრულება არის ძალიან რთული. თელი შენი ეს ემოციური დატვირთვა და რაც ახლა თქვი, მესმის, მაგრამ ემოციური არ არის ჩემი დატვირთვა, კაცო, ფაქტობრივად, რაღაცაზე დაყნობილი ხო არის მაგათი ეს ყველა მიზანი და ქმედება. ემოციური რა შუაში. კონკრეტულად ბოლო რეგულაციებთან, მარაზმთან არის ერთ-ერთი მხოლოდ მარაზმი. სხვა მიზეზი მაგას არ აქვს. მე ასე ვთქვი. მარაზმით საიდანღაც ხო უნდა გამომდინარეობდეს. ანუ უბრალოდ პროსტა так. სახელმწიფო სტრუქტურების მუშაობის პრინციპი, რაღაცაც მე ვაკვირდები და როგორც და ვიღაც ბიზაშვილები რო არიან დაქირავებულები და ასე შემდეგ. არაკომპეტენტური ტიპის ის არაკომპეტენტური ტიპზე და დირექტორად ყავთ უფრო არაკომპეტენტური ტიპი და ეს ყველაფერი დღემდე არ ჩამოიშალა, იმიტომ რომ ვიღაც ორი ტიპი არის, რომელიც მუშაობს შევარდნაძის დროიდან იქ. და იციან რა გააკეთონ, რომ დღემდე დედარეტიროს. ოკეი. აი, ასპეროს გინა, იღე თუ გინდა რა ვიცი. არა, იარაღებთან დაკავშირებით ხომ იყო. იარაღთან დაკავშირებით, ეს თემა საიდან წამოვიდა თუ ვიცი. სიგრძეზე და ასე შემდეგ. რავი, ერთი ჯიგარი, რომელს თავის დროზე მიყიდეს 5000 ლარად გლოკოზა და 3 მესამე თაობის ესო ფებეროვსკი გლოკი არისო. აღმოჩნდა ერთ-ერთი იარაღის მაღაზიაში, რომელშიც ნახა უზი. დაახლოებით იგი 2018 წელს. ეგ მომენტი, როცა მან პირველად იარაღის მაღაზიაში უზი ნახა, მგონი იყო მაშინ. თუ რამე არ მეშლება. და იმ მომენტიდან ეს გიჟიდია ქონდა, რომ უზი არის ლეგალური, აიო ესო რაღაცაო და გახსოვს, შედაგეხსოვნება, სტეჩკენებზე და რაღაცებზე რო იყო შეზღუდვა ოქროაშვილის იდეებით. რატო? ვებსაიტიდან წამოვიდა. აბა გისმენ. თუ ზუსტად არ ვიცი, თუ მართალი არის, ედიკა ძველი დაცვიდან ტიპი რო გაძღებოდა, ყვებოდა რომ 10 მეტრში ყველა პრობლემას მოაგვარებს სტეჩკენით. და ეგ იდეა გაჩნდა, რომ სტეჩკენიგეც საშიში რაღაცა არის და ასე შემდეგ და არის საკრძალე. და ამიტომაც რაღაცა ბრძანება გამოვიდა თუ დარეკეს თუ რაღაცა და ავტომატურ პისტოლეტებს აღარ აფორმებდნენ. დაახლოებით აი ასე ხდება ჩვენთან ეს შეზღუდვები. პირდაპირ მტკიცებულებები ამის არ მაქვს, ისიც ვიცი გადმოცემით. მაგრამ სანდო ხალხი იძახის ამას. ანუ შენ ესე იგი ამით იმის თქმა გინდა რომ ჩვენთან კანონების უმეტესობა ყარდება ერთჯერადი ინციდენტების კვალობაზე, რომელიც ხელისუფლებაში მყოფ ადამიანების სანაცნობოში მოხდა. ხო, ახლა თუ მასეც ფორმულირებას მისცემ, არ არის გამორიცხული პრინციპში. მე ვთვლი რომ მასეა. პირდაპირ მტკიცებულებები არ მაქვს იმ წრეებში არ ვტრიალებ, მაგრამ ეჭვი მაქვს მასეა. მაგიტო ვიძახი რომ ტრენდი უნდა შეხვდეთ. ანუ ესე იგი მაგ ერთჯერად ინციდენტს იღებენ, განაზოგადებენ და მე ასე არ მოხდეს მოიგონებენ და იმიტომ გეხარდ რიგში შუსუში შეიძლება და იარაღს უკეთებთ პერერეგისტრაციას და მე გიმკიცებენ რომ საიგა 033 რომელიც სიგზეში აემხელა და ის დულნიკი არ ეხსნება დულნიკის ქვეშ ლულა იმიტომ რომ ფლეშ ჰაიდერი არ არის და პროსტა არის კლინჯი არ დამაგრებული რომ ვიდი კონდეს ეს კომპენსატორად გითვლიან და არ უფორმებდნენ ტიპს თავის საიგას ტარების უფლებით ძლივ და ამიტომ მოხსნა რაღაცები ჩაატარა და ასე შემდეგ და თუ
სპეციალიზირებულ ორგანიზაციაში, სადაც ესეთი იარაღში უნდა ერკვეოდნენ და ეგრე ჩაუტარეს, ეხლა რატო გონია, რომ სეკრეტარშეს არ აწერინებენ კანონს, როცა იმის, ასე თქვა, საფუძველზე რომ გამაძღარზე ვიღაცა ტიპმა რაღაცა ისტორია მოყვა, რომ სტეჩკელი და ესე მიაცხრილა ვიღაცები, რაც დავითანვე ტყუილია. ანუ ასეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ. სამწუხაროდ. ხო, ნუ ეგ უკვე ბევრ რაღაცას ხსნის. ანუ ამ თეორიის პრიზმიდან თუ შევხედეთ, არც კი ვიცი ბიჭო. და ეს უკვე ჩვენი დაავადება არ არის. ამერიკაში მარშრუტინგი რომ მოხდა ბუშმასტერის წარმოების არ 15-ით. კაი, ამერიკაში ეგ ასაგებია. მაგისი ხო არ ჯერა. აიგრძელა ბუშმასტერის შაშხანა. ანუ არ 15 იგივეა 2, არ 15 სხვა მწარმოებელისგან შეიძლება. ბუშმასტერის X15 რაღაც ჯანდაბა არ შეიძლება. რატო? ეს არის რაღაც არატოლერანტული, დამანგრეველი assault rifle, რაღაცა ეს უი. ამერიკაში ბუშმასტერის როგორ არ შეიძლება ეს? შეიძლება. იმ შტატში იყო აკრძალული ერთი პერიოდი, შეიძლება მოიხსნეს აკრძალა ბუშმასტერის R15, ან კონკრეტული მოდელი აიკრძალა. ხო, ნუ ეგ უბრალოდ საბაბი გამოიყენეს კაც. თანგან R15 აიკრძალა, კონკრეტულად ეგ R15. გვერდზე ვერსია იგივე მწარმოებელისგან შეიძლება. 18 ინჩიანი ლუდი. და თუ ესეთი რაღაცები ხდება, ხლა თუ არ წარმოგიდგენია, რომ ვიღაც ჯიგარმა გამაძღარზე რაღაცები ლაპარაკა და მე კანონი მიიღეს. ო, პრინციპში უკვე წარმოსადგენი გახდა, აი შენ მაგალითებზე დაყრდნობით. ნუ, მაგიტომ ანუ ამათი ვიძახი, რომ არ არის. ვიცით ახლა პარლამენტში ვინ ძის. მაგათი გათვალისწინებით შესაძლებელია. საიდუმლო გეგმა არსად, მე არ მჯერა საიდუმლო გეგმის, იმიტომ რომ აი საიდუმლო გეგმისთვის ამათი პოტენციალის არ მჯერო რომ შემსრულებლები არიან. ანუ ესე იგი საქართველოს პოლიტიკაში მოქმედებს უნივერსალური სირობის პრინციპი, ხო? ანუ ვიღაც რაღაც სირობა თავში მოუვიდა არსაიდან და ეგ მოხდა. თუ არ ეხება რაღაცაზე მოჯდომის და მაყუთის დათრევის მიმართულებას, მოქმედებს ნახსენების უნივერსალური სირობის პრინციპი. რაღაცა აი ძალიან ბევრ სფეროში არის მარაზმატიული რეგულაციები. ან იმ მიზეზისთვის რომ რაღაცა ფეიკი საბუთით, ფეიკი სერტიფიკატით რაღაცა საქონელი შემოიტანონ და ბაზარზე მაგალითად სამშენებლო სფეროში ეს იყოს მხოლოდ და მხოლოდ ეს ჯდებაო ჩვენს რაღაც საწინააღმდეგო და safety სტანდარტებში, აი მაგ სფეროში რა ხდება და სამშენებლო სფეროში რა ხდება, უფრო გარკვეული ხალხი ისეთ მოგიყვება რომ რა ხდება საერთოდ და იარაღის სფეროში ნული კომპეტენცია და всё, ერთადერთი ჩვენი პრობლემა. აი, გადავიდეთ შემდეგ თემაზე, თორე ეს გავწელეთ ძალიან. შემდეგ თემაზე? მოდი იყოს ესეთი პროვოკაციული კითხვა ჩვენს მაყურებელს. შენ ამათ რამდენიმე ვიდეო დაყო? არა, ერთ დიდი მათ. პოდკასტის ფორმატში მინდა ექსპერიმენტის ჩატარება. ხარაშო. ეს არის ექსპერიმენტული ვიდეო. კი, სახელიც არ აქვს ვიდეოს და ამიტომაც ექსპერიმენტული ფორმატი არის. ხო, ნუ შორტსებს ხო იმას იდო. შორტსება დავყოფ. ცინიკო დეიდეივის. ხო, აბა. ხო. კრიშა ბიძიების. მაგიტო არის რომ ცენზურას არ ვიცავ და ჟანრი არ აქვს ამას და სტილი რომ ხან ტრეში გადავდივარ ხან იმაში. კი. ხარაშო. საინტერესოა. ხო, აჰა, რის თქვა მინდოდა. პროვოკაციული კითხვა ჩვენს მაყურებელს და ქართული იარაღის მფლობელებს. თქვენი აზრით, უნდა იყოს თუ არა ლეგალური სამოქალაქო ბრუნვაში რეგულირებული დაახლოებით ისე როგორც სანადირო ავტომატური იარაღი. აი შენი აზრი მაინტერესებს. ავტომატური იარაღი? მე ავტომატური იარაღს არაფერს არ ვერჩი გაცა. არც მე ვერჩი, მაგრამ ჩემი ანუ გიტყობილა გინდა რა. ანუ ჩემი აზრით ავტომატური იარაღი აკრძალული აი რატომ უნდა იყოს საერთოდ? ეს იგივეა რომ აი ამაზე თქვა რომ აი იცი რაღაც წამში თითო დაჭერაზე მეტი არ გააკეთო რა. ანუ რეალურად მან არის თუ არსებობს რამე ახსნა ორი ის რომ ვიღაც სუდმა ტიპებმა ხელში არ ჩაიგდონ და მე ასე ვთქვათ უფრო ეფექტიურად არ შეძლონ ცუდი რაღაცების ჩადენა სტენდაპთან პოლიციაში როცა მოუწევთ შეტაკება და ასე ვთქვათ რომ პრივილეგია კონდეს სამართალდამცავ ორგანოებს. ხო, ნუ ეგ უკვე ჰოლივუდის ფანტასტიკები და ისინი არის. ავტომატური იარაღით ახლა შენ პოლიცია 2 მეტრში ხო არ გეყოლება, ხო? 2 მეტრში თუ ყავს პოლიცია, დამთავრებული არის შენი საქმე და თუ რაღაც დისტანცია არის, ავტომატური რეჟიმი პირიქით ხელს შეგიშლის, იმის გამო რომ წავა ყველგან. კი, გარკვეულ სიტუაციებში, მაგალითად, რავი, მარშრუტინგი რომ მოხდეს,
მაგალითად ზვარ შენობაში მოიცადე სანამ მაგალითზე გაგვეცა ტერორისტი. შენი აზრით ხო არ უნდა იყოს რეგულირებული? დავი, ჩემი აზრით გინხსნილი იყოს გინდა რა. მე იდეაში არ მჭირდება full auto, როგორც არა, ხო, მაგრამ არ რატო არ უნდა იყოს ხსნილი? რატო არ უნდა, მაგაზე არგუმენტები არ მაქვს, შემიძლია მათი არგუმენტები მოგიყვანო, ჩემი არ მაქვს. მე პრობლემა არ მაქვს, რავი. ისე რავი მაგრამ აი მაგაცი M200-ს დავაგდებდი სახში, მაგრამ ნუ მომისმენ, მაგაცი არგუმენტებიდან მოდი მოიყვანე, აი რომელიც შეიძლება მართლა გაეთვალისწინდეს და არა ჰოლივუდური ის. სუდბიძიას არ ჩაუვარდეს ავტომატური იარაღი და მე ასე თქვათ, იმავე საცეცხლე ძალით არ გაგვიჩმახოს, როცა ამ სუდბიძიას დავასიკვდილებთ და მის დასიკვდილებას ვაპირებთ. ანუ ცუდ ტიპს არ ჩაუვარდეს ხელში, ესეთი რავი, სტამბაცროლელი იარაღი. ცუდი ტიპი თუ არის, ხო არა. პრობლემა ისეთი, რომ ცუდი ტიპი წინაზე ბანკს ძარცვავდა აკაენით. ხო. ვინ გას? ესე ბუა. ბანკი რო გაიტანა. აბა ცუდი ტიპია. ნუ თუ ეხლა ბანკის ძარცვა კაი პონტი არის, მაშინ ბაზარი პროსტა ხალხი პლენში აიყვანა და ესე ბუაზე ცუდს ნუ ამბობ შენ. ხალხი პლენში აყვანა, წაულ ვერ დაგეთახლები ეხლა ბანკი. რა, კაცო, პლენში რა აიყვანა, კაცო, დასო პროსტა ის. მაიცადეთ, ხო არავის არაფერი არ დაუშავა, კაცო. ყველა გადაობდა რეკავდნენ მესენჯერებში, კაცო. მაიცადე. ესე ბუა ჩვენი ისე სიამაყე არის ბიჭო. იმედია, საქართველოს ბარდი არა გაგიუქმებენ. არ მაქვს სხვათა. მაგითო. არა, რეალურად, ანუ იცი რა არის? გადაობა ისე რომ ესებუა რეალურად, ჩვენ ესებუა არის თუ ესაბუა? არ მახსოვს. კარგი, ჩვენთან ეგ არავის არ ეზიზღება ფაქტობრივად. კარგი, ასე ვთქვათ, უფრო აი საგარეჯო სროლელია ვიყო. აი, საგარეჯო სროლელია ვიყო. ეგ იმენა ბედგაია. ავტომატური ქონდა თუ არა? კაი, ლეგალური იყო? არა. აჰა. ხო და რამდენჯერმე ლეგალური არის, არა ლეგალური და გაფორმებული რო ქონდეს ქართულს ავტომატურად. თუ ხიხია არის, ხო არ ადარდებს. გადაეკეტოს და დათვრეს და მე გრუზინულად სროლა რომ დაიწყოს. მაგაზე უკვე ჩვენ ვისაუბრეთ, კაცო. მაგაზე იგივე არგუმენტი მოყავს. ხო, ნუ ანუ ეგ რეალურად სირობა არგუმენტი არის რა. არგუმენტი ის რომ ბედგაის არ ჩავარდეს ხელში იარაღი და მეორე ერთი ძალიან დიბლი ახსნა არის რომ უფრო რთულად კონტროლირებადი იარაღია, ანუ რა პონში რა? გახვედი, გაისროლე, რაღაც ჯერზე ქონდა გადართული, ზედმეტი ტყვიები გაისროლე, გაფრინდა რაღაც ჯანდაბაში და ნაკლებად უსაფრთხოარი მაგ მიმართულებით. რო პირობითად ერთი შემთხვევით გასროლა სადღაც, ნუ, უმისამართო ეგ ცუდია, მაგრამ წამში 3 გასროლა უარესია. და ეგ რო არ მოხდეს, ვითომ აი რაღაცის. ნუ რეალურად ახსნა არის, რომ საცეცხლე ძალა არ უნდა კონდეს ვიღაც ტიპს, უფრო მეტი ვიდრე პოლიციელს. ხო, ნუ არ ვიცი, ანუ მაგას შედავება ჭირდება, უბრალოდ იმდენად აი უაზრო არგუმენტი არის, შედავების აზრსაც ვერ ვხედავ. ანუ ესე იგი იმის გამო რომ უმისამართოდ შეიძლება ისროლო ავტომატური იარაღით, ისევე როგორც არა ავტომატური იარაღით, ეს ერთი მხარე. არგუმენტის მეორე ის რომ პოლიციაზე მეტი ძალა არ ქონდეს, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში პოლიციაზე მეტი ძალა აი როგორ უნდა ქონდეს. პოლიციის ფინანსები ვერ გექნება და პოლიციის რაოდენობა ვერ გექნება. ანუ ჯავშან ტრანსპორტიორს მოიყვანენ. არის რეალურად მე მგონი. ანუ ჯავშან ტრანსპორტიორს მოიყვანენ, რავი, სპეციალური ოპერაციების დეპარტამენტის ტიპებს მოიყვანენ, პულიმეტს მოგაყენებენ, გრანატებას გესროიან და ან ისიც საინტერესო არის, აი მოსახლეობა რატო არ უნდა იყოს პოლიციაზე ძლიერი? ანუ მოსახლეობის ქვეყანა არის თუ ანუ საერთო მოსახლეობის ქვეყანა ვართ ჩვენ თუ პოლიციური სახელმწიფო. გასაგებია ახლა პოლიციური სახელმწიფო ვართ უფრო, მაგრამ ანუ აი ეგ არგუმენტის პროსე რა ის სიაფანდია. ვის ჯერა მაგისი არ ვიცი. ნუ პოლიციელების გარდა. ნუ რატო ოღონდ კარგი პოლიციელებზე არ არის საუბარი. კიდევ არიან ბევრი კარგი პოლიციელი, მაგრამ ხო, ნუ ანუ აი რა სიაფანდი ის არის, არ ვიცი. რეალურად ახსნა, ნუ ვიცი რომ იდეაში არავის ეგ არ აწუხებს იმიტომ რომ რეალურად სამოქალაქო საქმიანობაში არ გჭირდება ჯერების როლა. კაგ მინიმუმ ძვირი დაგიჯდება. არა, არავის არ აწუხებს ისევ და ისევ იმისთვის რომ რატო აიღებენ და რატო გეტყვიან, კაი იქონიათ. რომც იქონია, გიმქონე გინდა, მაგრამ კოლექციონერების ამბავში კი საჭიროა. იმიტომ რომ ეხლა სად გახერხელი რაღაცა გადაკეთებული პეპეშა პირობითად და სად ორიგინალში. არა, ხო, მაგრამ ჩვენთან ლეგალური იყოს ბევრს ეკნებოდა ავტომატური იარაღი და რატომაც არა ამონდა. თუ უბრალოდ
შენ კნოპკას დამატებით ფუნქცია აქვს რომ ავტომატურად არგუმენტიც არის ეხლა ისა რა ქვია მოკეიფე ვახტანგაბიძია რომ გაძღება და ახალ წელს რომ ეხლა სად სამიტყვია გაისროლა ფანჯარაში და სად რაჟოკი ეხლა ქორწილში ვახტანგაბიძიას რა ვერ მოვეშვით პროსტა პრობლემა ის არის რომ ის კანონს იმავე მომენტში არღვევს და მისი სერიოზულად დასჯა შეიძლება მაგ მომენტში ხო მაგრამ ისმა ამ რაჟოკმა რო ვიღაცები შეიწიროს მაგრამ არის ერთი ტიპი ცხოვრობს ზუსტად ამახსოვს მაქუჩას რა ქვია და გადმოცემით ვიცი რომ ახალწლობით ისურის ხოლმე რაჟოკებს და კაი მოდი ცოტა ისეთი ისინი რეალურად გზღდ არ მოშავს რაღაც შიდა დატვირთვა და მასალა რო ქონდეს მაინც საარგუმენტაციო ისეთი ისინი გამოვიყენო თორე მართლა ეს ვახოძია უკვე ძალიან იმას შეება ასლოკინებს უკვე ბიჭო ნუ ხო ანუ ხო ხდები რა აი რაღაც კარგი აბა რა გითხრა ნუ იდეაში რო იყოს სუდი არ იქნება მაგრამ რავი მე პირად არ მჭირდება თქვენი აზრი დაწერეთ კომენტარებში ხო დაწერეთ კომენტარებში და თქვით რატომ უნდა იყოს ლეგალური თუ გინდათ დაწერეთ რომ სიტყვის თავისუფლება რატო არ უნდა იყოს ლეგალური ონთ ისა რა ქვია სიტყვის თავისუფლება რა შუა შეიძლება ნუ აზრი აქვს ადამიანს გამოხატვის ფლება რა პროს რაც გინდათ კაროჩე რაც გინდათ დაწერეთ თუ გინდათ გვაგინეთ კაც просто მე ისა დავშლი თქვენ კომენტარებს მადლობა შეუზღუდავ სიტყვის თავისუფლებას ეხლა ძმა რავი არა კერძო პლატფორმაა კერძო პლატფორმაა არა რეალურად მასე მაგრამ ახლა კაროჩე პირველ სამ კომენტარს გეტყვი მასე გააგზელეთ ბიჭებო მაგაზე მადლობელები ვიქნებით და დანარჩენი ორი აუ ესენი რა ყრეობენ ბაზრობენო პრინციპში ანუ რეალურად სიმართლისგან შორს არ არიან ეგენი იმიტომ რომ ჩვენთან ახლა ამ თემებზე საუბარს მართლაც ხო ხდება კითხვის ქვეშ დააყენებს კაცი ამ ყველაფრის მნიშვნელობას კარგი რადგან ამას უკვე უყურებთ და ჩვენ უკვე ამოუჭერით ისაც ვილაპარაკეთ აქამდე ვიტყვი ასე მადლობა რომ გვიყურებდით თუ მოგეწონათ დალაიქეთ და მთელი პროცედურები ჩაატარეთ იმიტომ რომ YouTube-ი რაღაც საჭმახებს ხოლმე როგორც სხვა ბლოგერები ძახიათ მე არ ვიცი პირველ ვიდეოს ვდებ იქამდე დამიდი ადრე რაღაცება რა არ ვიცი როგორ მუშაობს და ამ მომენტში რა ფუნქციონირ რა ეტაპზეა და რა ხდება მადლობა ხო გადავიდეთ იმას არის ყი იუთუბერებს რო უყურთ გლიჯეთ ლაიქს რაღაც ხიეთ კომენტარს და რაღაც მოდი ესე ვიდეოების დასასრული სტანდარტული პაკეტი რაც არის ის შეასრულეთ თუ არ გეზარებათ ხო თქვენი აზრი დააფიქსირეთ პაკეტი ხო და რადგან თქვენას დააფიქსირებთ ვიდეო კი იყო ექსპერიმენტალური ჟანრით თემატიკა ჯერ არ არის ცნობილი კიდე კაცმარიცი სად მიგვიყვანს ბედი ამ არხზე თუ არ ამ არხზე საერთოდ შეიძლება მეორე ვიდეო 7 წელიწადში დაიდოს. ხო, ან ხვალე. ხო, ამიტომაც მადლობა რომ გვიყურებდით. გაჩნეთ გოდანში თუ გაგვიშვეს. მადლობა დიმას რომ მიგვიღო თავის იმპროვიზირების. მადლობა მოწვევისთვის. მოწვევისთვის. ამ ახალ არხზე. ხო, ამ ახალ არხზე, მართლა ახალი არხია. მართლა ახალი არხი. სამთვის წინასულა და რა არხია? user 495. 945. იდეალური. რა გინდა? განადით ხანს ვიგონებდი ეგრევე რაც თავში დაზარ მომივიდა. ხო, მოკლედ likes გლიჯეთ, subscribe-ს გლიჯეთ, ხიეთ კომენტარს, შეიძინეთ იარაღი, ივარჯიშეთ იარაღით. რავი, გაერთიანდით ამ ინტერესთა სფეროში, ძალა ერთობაშია. პროსტა ინტერნეტში წუნით და რაღაც იმის წერით, რომ აი საქართველოში ეს არასდროს არ მოხდება, საქართველოში მართლა არასდროს არ მოხდება და შეგიძლიათ სიმღერა მეკწეროთ. თუ ეს ჩემზე იყო მიმართული. ხო. თუ ნუ არა მე კაცო საქართველოს ის არა ცვლილებები გვინდა უნდა ავწიოთ ერთი ადგილი და ამაზე ვიმუშაოთ თუ რავი არის ესეთი თან ცუდი ვარიანტი მოდი ასე ვთქვათ გრიკარტა დაითრიეთ და მოდი ქვეყანაშიც ყველაფერი შეიძლება მოდი ასე ვთქვათ ავწიოთ ერთად ხო მოდრა რასწავთ რავი წეღან არ თქვი ეს ამბავი ავწიოთ და მოკლედ ყველაფერი რაც თქვია ავწიოთ ერთად ერთად ხო და კიდევ ისა თუ და გაინტერესებთ რა უცნაური მოწყობილობა არის აი ამ იარაღის ლულაზე მეც მაინტერესებს ამაზე ხომ არ ვისაუბროთ შემდეგ ვიდეოში და ამ
მოწყობილობების დანიშნულებაზე. ნებისმიერ თემაზე, რაც შენ მაყურებელს ან შენ დაგაინტერესებს, ყველაფერზე ვისაუბროთ. არანაირი პრობლემა მაგაზე არ არის. ახლა პატარა მიმართვა შსს-ს ეს მაყუჩი არ არის. საქართველოს კანონიერი პატენტი არის, ჩვენთან რეგისტრირებული ოფიციალურად სამოქალაქო იარაღისთვის განკუთვნილი სექციური ტიპის მუხრუჭ მოდერატორი არის, რომელსაც აწარმოებს ჩვენთან ოფიციალურად და კანონიერად ერთ-ერთი მოქალაქე და კიდის კიდევაც ბორბალოს შემქმნელი. და ანუ ეს რო რამე რა საჭირო ლიცენზია გააჩნია, რაც თავარია ნივთი ჩემი არები ამისია. ინახება აგი. ანუ არა, ჩემთან თუ გინდა მოდით, შეამოწმეთ ის, მაგრამ ტყუილა უბრალოდ დახარჯავთ დროზე. სასამართლოში წასაღები ამბავი ეს არ არის, იმიტომ რომ მუხრუჭი რეალურად არ არის და თქვენ ვერ ამბობთ მაგას და ეს უბრალოდ შსს-ს არა, უბრალოდ მუხრუჭია და მაყუჩი არ არის. მაყუჩი არ არის, ხო, მუხრუჭ მოდერატორი არის ოფიციალურად, რა ვიცი. მაგაცივე პატენტში წერია მასე და ხო დაარეგისტრირეს სამოქალაქო იარაღებზე. არ არის ეს მაყუჩი. ნუ რა. დაარეგისტრირეს პატენტები არ კი. ეს დასაწყისში უნდა განათავსოთ. შავ თეთრად. თუ გინდა დასაწყისში განათავსოთ და დასასრულშიც რა. და დასასრულშიც დაუბრუნდეთ ისა ტაიმლაინში. არა, ჯობია დასასრულში დატოვე. ეს უბრალოდ მცირე მიმართვა შსს-ს. არა, არ ამგონია ბოლომდე ნახონ, ამიტომაც დასაწყისში უნდა იყოს და მე ტაიმლაინში უსებ დაუბრუნდებით. ხო, აი, მოდი მაშინ თავიდან ჩავწეროთ ეს. რო რამე ამოჭრიდა, აი ახლა. არა, საკმარისად ის არის ჩაწერილი, ამიტომაც მონტაჟზე გავასწორებ. კარგი ფორმულირება მივეცი, გავაგებინე შსს-ს. всё, хорошо. აი. სტანდარტული პაკეტი ხო ვახსენეთ ვიდეო როგორ სწავლდება. კი. ხო და ისა შემდეგი ვიდეო რაზე იქნება ზუსტად არ ვიცით. მაგრამ ვიცით რომ იქნება იარაღზე. შეიძლება ეს სტუდია შევიცვალოთ, იმიტომ რომ აქ დღეს ტექნიკური პრობლემები ძალიან მაღალი ტრაფიკი არის. ტრაფიკი არის მაღალი. სტუდიაში. ხო და სამ ალტერნატიულ სტუდიაში ისა რა ქვია. ბიჭო, ახლა ნომედები ხო არიან ის ხო ხვდები რა, მომთაბარეები რო იმაშრებიან. ჩვენს ყოველ ვიდეოში სტუდიას შევიცვლით რა. კი, თან ისა პოტენციალ სტუდიაში უკეთესი განათება არის. ხო, შვენიერი. დამატებგან რა გადაგჭირდა. ხო. არხი გამოიწერეთ, ის ყველაფერი ჩაატარეთ, კომენტარები დაწერეთ, თუ გვაგინებთ, მაგიდია და სვატერი გვაგინონ. და გონი ჩემი ტელეფონი ჯდება. ამიტომაც გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე.